საღამოში დობისა 19 აპრილს გვირის ბოლოს პოზიცია გვაპირდა პირეთერშია და გთავაზობთ განსხვავებულ პოზიციებს დღევანდელი დღის შესახებ. ჩვენ მოვისმენთ უმრავლესობის და უმცირესობის პოზიციებს. ჩვენი სტუმარი იქნება ვიცესპიკერი მანანა კობახიძე და ზურა ბაბაშიძე მართველი გუნდიდან, გიორგი ვაშაძე უმცირესობიდან და ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი, როგორც უკვე დავაანონსეთ, ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი ვანო მერაბიშვილი იქნება. ის პირდაპირ ეთერში გვერდება. საღამოში დობისა ბატონო ვანო, მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ დათანხმდით მონაწილეობას გადაცემაში და რა თქმა უნდა, ბუნებრივია დავიწყებ დღევანდელი მიტინგის შეფასებით. თქვენ თქვით რომ 19 აპრილი უკვე შევიდა ისტორიაში, ჩვენ დღეს გავიმარჯვეთ, ესეთი განცხადებაც გააკეთეთ. კმაყოფილი ხართ თუ არა დღევანდელი დღით? მოვისმენთ პრინციპში შეფასება, მაგრამ მაინც და ასეთი იყო მოლოდინი, ვთქვა, რას ნიშნავდა ეს განცხადებები? ფიქრობდით რომ ამდენი მხარდამჭერი არ მოვიდოდა თუ რატო შეაფასეთ ეს ყველაფერი? მოკლედ ესეთ გამარჯობა და ძალიან კმაყოფილი ხართ. Mi-am dat gândul că trebuie, la tocmai unde ședegma molodins gada acerba, rogot raude nu privat, asta emoții urat. Da, mi-am dat gândul că este cu gamarjuva, țuieni, telisa cartolosi, mi-am dat gândul. Oila dar ce munda, dar ce munda, țuieni dar ce mundi da, țuieni dar ce munde vârciur de voda. Da, de unde lichelis suple bătrăm, sa cartoloși tu lichelis suple bătgadat gaus nabijeps. Ara europiscen, gadat gaus. Rusetis care n-ar ucan tu gadat gaus n-a bijeps, vași sa catoloși cineva. Sa cam arisi raude neva Damian Erbis, romanii sa așe ești în debat, ca am oulende, tau isi tua situian. Mi var dar sunt nevărăm, sa catoloși, dres, nebismeri ideea, romanii zico, cueni europuli orientați si n-am dec, dres da sa mărda, da mi minda, ez didi ga mărgeba, mi ulot so, titoul rigit țărs, vin ce am ovida, șoreuli sa catolos cutridan da, tfilisis nebismeri ubnidan movida, dat gaic, და თავისი პოზიცია დააფიქსირა. ბატონო, ეს იყო მთავარი გზავნილი, ვთქვათ, როგორც იყო დაანონსებული, რომ ევროპული არჩევანი და ვთქვათ, ეს რუსეთისკენ სულ რომ შეჩერდეს. თუ დღეს ითქვა ისიც, რომ ახალი ეროვნული მოძრაობის დასაწყისია ეს ყველაფერიო, ესეც უწოდეთ თქვენმა ლიდერებმა, ანუ რებრენდინგი მოხდა ერთგვარი ნაციონალური მოძრაობის და ეს იყო მთავარი გზავნილი, თუ მაინც ის, რაზეც ვთქვათ, ამ წუთასაც საუბრობდით? Არა, ჩვენი წინადადება და ჩვენ გადავწყვიტეთ რომ მართლა შეკრათ ახალი ეროვნული მოძრაობა, რომელიც გაერთიანებს თავის ფარგლებში არამარტო ეს იქნება არაპოლიტიკური მოძრაობა და რამაში გაერთიანებს არამარტო პოლიტიკურ პარტიებს, რა თქმა უნდა, წარმართული ძალა იქნება ნაციონალური მოძრაობა, არამედ სხვა პოლიტიკურ ძალებს, ვისაც სულ ერთი არის საქართველოს მომავალი, არასამთავრობო ორგანიზაციებს, ჯგუფებს. ჩვენ გვინდა რომ ამ მოძრაობამ შექმნა საკუთარი წარმომადგენლობა, ჯგუფი ყველა სოფელში, ყველა ქალაქში, ყველა სადარბაზოში, ყველა ქუჩაზე, რადგანაც ეროვნული მოძრაობის ამოცანა არ არის მარტო საქართველოს გადარჩენა, საქართველოს ორიენტაციის გადარჩენა. ეს არის ჩვენი მოქალაქეების, თითოეული მოქალაქის მომავლის გადარჩენა, იმიტომ რომ ჩვენ გაცილებით მეტი ამოცანები გადასაწყვეტით. ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ისაქ რომელიც დავიწყეთ, ბოლომდე მივიყვანოთ. ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ქვეყანაში მართლა დავიწყოთ იმ პრობლემების მოგვარებაზე, არა მარტო ფიქრი და ნაბიჯები გადავდგათ. ვაიძულოთ ხელისუფლება და ხელისუფლება ამას თუ ვერ შეძლებს, მაშინ მოვიგოთ არჩევნები და მოვიდეთ ხელისუფლებაში. ჩვენ ვაიძულოთ ხელისუფლება, რომ ებრძოლოს საქართველოში უმუშევრობას, რომ ვაიძულოთ მთავრობა, რომ შეაჩეროს ნგრევა საქართველოში, ეკონომიკური კრიზისი რომ დაიძლიოს საქართველოდან, საპენსიო რეფორმა განხორციელდეს, განათლების რეფორმა განხორციელდეს. ეს არ მოხდება თუ საზოგადოების ის ჯანსაღი ნაწილი, რომლის მცირე ნაწილი წარმოადგენილიყო დღეს რუსთავის პროსპექტზე, არ გაერთიანდება და ყოველდღიურად არაეძულებს დღევანდელ მთავრობას, რომ ის დაპირებები, რომ ეს მე გასა არჩევნების წინ ფინანსთან შეასრულოს. სამწუხაროდ დღევანდელი ხელისუფლება ორიენტირებულია მხოლოდ ნგრევაზე, ორიენტირებულია მხოლოდ კრიტიკაზე, ზეწოლაზე, კომპრომატებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენ ისიც რომ ბოლო ეს დღეები იყო ყოველდღიური რაღაც გამომზეურება სხვადასხვა დოკუმენტების, სხვადასხვა საბუთების, თუ რომ აჩვენა, რომ ასეთი კომპრომატები ქვეყანა წინ ვერ წავა, ამით ზიანდება ქვეყანა და პრობლემები ექნება ქვეყანას. მე ვურჩევ დღევანდელ ხელისუფლებას, ისწავლოს და ამის შემდეგ მთელი თავისი ძალების კონცენტრაცია მოახდინოს ჩვეულებრივი რიგითი ადამიანების პრობლემების მოგვარებას. ბატონო, კომპრომატებზე შემდეგაც ჩაგეკითხებით ახალ ეს კონტექსტში, თუმცა როდესაც ამაზე საუბრობ, ძალიან ხშირად თავარი კრიტიკის საგანი თქვენი ხელისუფლება სწორედ კომპრომატების ამ მეთოდით იყო, პოლიტიკური მეთოდით. დღეს როდესაც ამაზე საუბრობთ, მიგაჩნიათ რომ თქვათ ეს ხელისუფლებაც ანალოგიური მეთოდებით ცდილობს ოპონენტებთან თქვათ პოლიტიკურ ბრძოლას, ან აღიარებ შეცდომად, რომ ის კომპრომატები იყო შეცდომა და ეხა აღარ უნდა გამეორდეს, ანუ როდესაც ამაზე საუბრობ? Mă gândesc că ჩვენ შევთანხმდეთ, რომ დღევანდელი ხელისუფლება რაც მოვიდა ხელისუფლებაში, სწორედ გრევით
შეჩერებით, კომპრომატებით დაშინებით მუშაობს და ამას ბევრი მტკიცება არ უნდა, თუნდაც ის ფაქტი, რომ უამრავი რამოდენიმე ასეული ადამიანი საკრებულოებიდან და ძალდატანები დაშინებით იქნა გადაყოლილი, ამაზე მეც არ ვულაპარაკობ, ჩვენ ამაზე ბევრი ვისაუბრია და მე მგონია, ჭი ამაში არავის არ ეპარება. მე არაერთგზის მითხავს, ამ ხელისუფლებას მოუწოდებ, ჩვენ შეცდომებზე თუ არა, საკუთარ შეცდომებზე მაინც ისწავლოს. საკმარისი დრგავი და იმისთვის, რომ ალბათ დღევანდელი დღე იქნება გაკვეთილი დღევანდელი ხელისუფლებისათვის, რომ ეს გზა მათ შორს ვერ წაიყვანს და რაც ყველაზე ცუდია, ეს გზა არ შეუწყობს ხელს საქართველოში თითოეული საქართველოს მოქალაქის კეთილდღეობას. მე მოუწოდებ, რომ ის პირობები, რაც ჰქონდა დადებული, რომელიც ეხება დასაქმებას, სოფლის მეურნეობას, ჯანდაცვას, განათლებას, სოციალურ საკითხებს, ამაზე გააკეთონ პოლიტიკოსებმა, მინისტრებმა, პრემიერ-მინისტრმა კონცენტრაცია ყველა თავისი რესურსის, ყველა თავისი ფინანსური რესურსის, ფიზიკური რესურსის, გავლენის, იმ ნდობით, რომელთაც ჯერ კიდევ სარგებლობს დღევანდელი ხელისუფლება. გაცილებით უპირიანი იქნებოდა, რომ ეს ნდობა, რაც დღეს ჯერჯერობით ხელისუფლებას გააჩნია, გამოიყენოს სწორედ ამ პრობლემის მოგვარებაში და თუ ამ ნაბიჯებს გადადგავს, ჩვენ არ ვიქნებით კონფრონტაციული პირიქით, ჩვენ დავეხმარებით ამ ხელისუფლებას, ზათა ვარ დავეხმაროთ, ვიმუშაოთ მათთან ერთად. მე მოუწოდე ხელისუფლებას, რომ ჩვენ დავაგვაგროვდა უამრავი დიდი გამოცდილება სამუშაოს მაძიებელთან, ბაზასთან დაკავშირებით. რამოდენიმე მილიონი ლარი დაიხარჯა ამ ბაზის შექმნაში. რატომ არ ინტერესდება დღევანდელი მთავრობა ამ ბაზით? დატო არ სწავლობს იმ პრობლემებს, რომელიც ჩვენს მოქალაქეებს, რიგით მოქალაქეებს აწუხებს. სამწუხაროდ წისვლა კი არა, სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს უკუსლა, უმშევრების რაოდენობა ყველა ვიცით რა არის, გაზრდილი, ეკონომიკური ზრდა არის შეჩერებული, პრემიერ-მინისტრი თვითონ აღიარა ქვეყანაში ეკონომიკური კრიზისი, ჯანდაცვის რეფორმაზე რაიმე სერიოზული წინსვლა არ არის და მე მგონი სერიოზულ ჩიხში შევდივართ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემდეგ ჩამოთვალოთ უამრავი პრობლემა, რომელიც გადაუწყვეტელი ხდება და მთავარის კი არ არის ოპონენტი ხელისუფლებას ყავს თუ არა ყავს. მთავარი არის აკეთებს ხალხისთვის ხელისუფლება იმას, რისთვისაც ხალხმა მისა მას ხმა. ოპონენტების განადგურებით არ არის ქვეყნის წინსვლა. ბატონო, ანუ თქვენ დღეს აკაკი ბობოხიძე მიტინგზე ამბობდა, რომ ჩვენ ამ ხელისუფლებას 4 წელი ვერ ვაცლით. დაახლოებით ანალოგიური შინაარსის განცხადება თქვენს გაგიკეთებიათ წინა პერიოდში. რას ნიშნავს ასეთი განცხადებები და იგივე ამ პასუხიდან გამომდინარე, მინდა კითხოთ, როდესაც თქვენ ხელისუფლებას მოუწოდებთ, რომ თქვა იგივე თუნდაც თქვენ შეცდომებზე ისწავლოს ან აღარ გაიმეორო, შეიძლება ითქვას, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ თქვა საკუთარი შეცდომები გაანალიზა და უკვე ისწავლა ის, რომ როდესაც დაბრუნებაზეა საუბარი, რომ თქვა არსებობს იმის გარანტიები, რომ როდესაც შესაძლოა თქვა შეიცვალოს ხელისუფლება, იგივე შეცდომებს არ დაუშვებს ნაციონალური მოძრაობაც. და რას ნიშნავს 4 წელი ვერ ვაცილით და მთავარი კითხვაა. დიახ, მე შევეცდები ეს ორი შეკითხვას ერთდროულად უპასუხო. მე მართლაც ჩვენ არ აგვაქვს იმის ფუფუნება ამ ხელისუფლების შემთხვევაში სამწუხაროდ, რომ დაველოდოთ 4 წელს, არაფერი არ ვაკეთოთ და ყველაფერს თავრობა ისედაც გააკეთებს. ჩვენ ვალდებული ვართ და ალბათ ყველა ხვდება თითოეული მოქალაქე, რომ თუ არ იქნება ყოველდღიური ზეწოლა, ყოველდღიური კრიტიკა, ყოველდღიური იძულება ამ ხელისუფლების, ის არაფერს სასიქედოს არ გააკეთებს, იმიტომ რომ ინიციატივები, რაც მოდის ამ ხელისუფლებიდან, არის რა? დავანგრიოთ ხიდი, შევაჩეროთ ხიდის მშენებლობა, ცხეთაში შევაჩეროთ მშენებლობა, იუსტიციის სახლი, რაბათში შევცვალოთ გუმბათი და გავაჩეროთ მშენებლობა. მხოლოდ ნეგატიური ინიციატივები მოდის და ამით ხელისუფლებას შორს, ამიტომ ჩვენ ყველა ფორმას გამოვიყენებთ პროტესტის. ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას ყველა არჩევნებში. ეს იქნება გამოტოვებული არჩევნები, საპრეზიდენტო არჩევნები, ადგილობრივი არჩევნები. პროტესტის ნებისმიერ ფორმას მივიღებთ იმისთვის, ხელისუფლებას ვაიძულოთ, რომ გააკეთოს ხალხის სამსახურში ჩადგეს და გააკეთოს ქართული საქმე. რაც შეეხება მეორე შეკითხვას, რა თქმა უნდა, ჩვენ მე პირადად ძალიან ბევრი რამე ვისწავლე და უფრო მეც გეტყვით, ოპოზიციაში გადასვლის შემდეგ უფრო თვალსაჩინო გახდა ჩემთვის, რა რისი გაკეთება ვერ მოასწარეთ და რაზე ჯობდა აქცენტები გაკეთებულიყო. მე პირადად გეტყვით, რომ ჩემთვის დღეიდან ამ დღე ბოლო დღეებიდან გამომიტანე ერთი გაკვეთილი, რომ მთავარი პრობლემა, რომელიც ჩვენ ვერ მოვაგვარეთ და სერიოზული წარმატებას ვერ მივახციეთ, ანუ უფრო ძალიან გვიან დავიწყეთ ამ საკითხზე ფიქრი, ეს არის უმშევრობა. თუ ჩვენ ვერ შექმნით ისეთი მოდელი, სადაც საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა, თითოეული მოქალაქე, ვისაც სურს იყოს დასაქმებული, ვისაც სურს შეგვიძლია შემოსავალი, ვისაც სურს თვითრეალიზაცია მოახდინოს, თუ მას არ მივეცით საშუალება, მხოლოდ ინფრასტრუქტურა, მხოლოდ სახელმწიფო ინსტიტუტები, მხოლოდ ახალი ქალაქები, მხოლოდ ახალი გზები, მათ ბედნიერებას ვერ მოუტანს. ამიტომ ამ მთავრობას მოუწოდებ მთავარი აქცენტები გადაედინოს დასაქმებაზე. ჩვენ ყოველდღიურად, ყოველწუთიერად, ყოველთვის დავაყენებთ ამსებს, შევთავაზებთ ჩვენ ალტერნატივას და მე ვარ დარწმუნებული, რომ ხალხი სწორი არჩევანს გააკეთებს მომავალშიც და ისეთ პოლიტიკურ ძალას დაუჭერს ხარს,
რომელიც სწავლობს საკუთარ შეცდომებზე, აღარ უშვებს, აღარ იმეორებს შეცდომებს და ორიენტირებულია რიგითი ქართველი და საქართველოს მოქალაქის პრობლემებზე. ბატონო, დღეს დავით ბაქრაძე აცხადებდა ესეთ რამესაც, ხმები ჩვენი გარდაცვალების შესახებ გადაჭარბებულია, ჩვენ ცოცხლები ვართ, ასეთი განცხადება გაგეთა მან. რეალურად სწორედ ესეც ხომ არ იყო დღევანდელი მიტინგის მიზანი, იმიტომ რომ მართველი გუნდის მხრიდან გვახსოვს ეს განცხადებები, რომ გარდა ვთქვათ იმისა, რომ ევროპული გზა რადგან საგარეო კურსი ჩვენი მხრიდან უცვლელიაო, აცხადებს მართველი გუნდი, ამბობდნენ რომ ეს არის ერთგვარი ძალის დემონსტრირება ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. Ის რომ საქართველოში პრაქტიკულად ჩამოყალიბდა, მე არ ვეთანხმები ახლა იმას, რომ ჩვენ საფრთხის ქვეშ ვიყავი სიკვდილის, ეს უბრალოდ გამოთქმა, უბრალოდ გამოთქმა იყო და რა თქმა უნდა საქართველოში პოლიტიკურ სიკვდილზე იყო ალბათ საუბარი და ნაციონალური მოძრაობის. რა თქმა უნდა, ნუ ფაქტია, რომ საქართველო გახდა ორპოლუს, პოლიტიკურად ორპოლუსიანი. Სამწუხაროდ საქართველოში ოცნების და ნაციონალური მოძრაობის გარდა სხვა სერიოზული პოლიტიკური ძალა ამ შემთხვევაში არ არსებობს და ამას ყველა კვლევა ადასტურებს. ზუსტად ამიტომ ჩვენ სეპარტიული მოძრაობა ინიციატივით გამოვედით, რათა ყველა ჯგუფს, ვის ჯერ არ არის შესული ნაციონალურ მოძრაობაში, ან არ სურს პოლიტიკურ მოძრაობაში გაწევრიანება, მივცეთ საშუალება, რომ ჩაერთოს ქვეყნის აღმშენებლობაში. რეალურად ქართულ ოცნებას ყავს ერთადერთი ალტერნატივა და ეს არის ნაციონალური მოძრაობა და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ახალ ეროვნულ მოძრაობაში, რომელშიც რა თქმა უნდა მთავარი ძალა იქნება ნაციონალური მოძრაობა, გაწევრიან და ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც უკვე მიხვდა ან ადრეც ფიქრობდა, რომ დღევანდელი მთავრობას არ აქვს იმის პოლიტიკური ნება, გამოცდილება, საშუალება, არ არის ეს კონსოლიდირებული, არ არის ეს გუნდი ერთიანი, სულიად განსხვავებული ადამიანები და არ აქვს ერთიანი ხედვა და სწორედ ისინი ვერ შეძლებენ ამ ქვეყნის თითოეული მოქალაქის კეთილდღეობას და სწორედ ეს ადამიანები ალბათ გაერთიანდება ჩვენ მოძრაობაში და ყველა ადამიანს მიეცემა საშუალება ჩაერთოს ამ პოლიტიკურ დაპირისპირებაში, რომლის მიზანი პოლიტიკური დაპირისპირება კი არ არის, რომლის მიზანი არის, რომ ჩვენ ქვეყანაში ჩამოყალიბდეს სტაბილური დემოკრატიული ინსტიტუტები, რომ ხელისუფლებამ ყოველდღიურად იგრძნოს კრიტიკა საზოგადოებისაგან, არა მარტო პოლიტიკური პარტიისაგან, არამედ საზოგადოებისაგან, რათა მან არ დაუშვას მეტი შეცდომები, მეტი გააკეთოს თითოეული მოქალაქის კეთილდღეობისათვის. ამიტომ დღეს გამოჩნდა, რომ ნაციონალური მოძრაობა არა თუ უბრალოდ ყოფილი თუნდაც სერიოზული პოლიტიკური ძალა, არამედ ეს არის უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხალხის აზრის გამოხატველი საზოგადოებრივი ძალა, იშვიათია დამარცხების შემდეგ საქართველოს ისტორიაში ესეთი რამე არ მომხდარა, რომ დამარცხებული პოლიტიკურ პარტიას 6 თვეში ამდენი კი არ ამის მიათედი ადამიანი შეეკრიბოს რუსთავის პროსპექტზე. დღეს ქართველმა ხალხმა გამოხატა საკუთრი ნება და ეს აჩვენებს რას, რომ განსხვავებით 90 წლებიდან, განსხვავებით 90-იანების ბოლოს და განსხვავებით 2003 და 2004 წლებისა, ქართული საზოგადოება გახდა უფრო დემოკრატიული, უფრო კარგად იცის, როგორ დაიცვა საკუთარი ინტერესები და როგორ აირძულოს ხელისუფლებას, რომ მან ნაკლები შეცდომები დაუშვას. მე ვარ ბედნიერი, რომ მე დავინახე დღეს ბევრი ხალხი, რომელმაც ყველამ ზუსტად იცოდა რატომ მოვიდა. შეიძლება მათგან ზოგიერთი არც იყო ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერა. მაინც რამდენი იყო, ბატონო, თქვენი ვარაუდით, სხვადასხვა სააგენტოებით სხვადასხვა ციფრები გავრცელდა. ისიც რა, იყო გაცილებით მეტი, ვიდრე მე მოველოდი და იყო საკმარისი და საერთოდ ადამიანების თვლა ამ შემთხვევაში არ არის თავარი. იქ იყო სავსე რუსთავის პროსპექტი და მე არ მინდა ამ შემთხვევაში ციფრის დასახელება, თქვენ შეგიძლიათ დაასახელოთ. აი, სხვა სააგენტოებს სხვა ციფრს წერდნენ, ამიტომ ჩვენც არ ვაპირებთ. ხელისუფლებას, ჩვენ ხელისუფლებას და ჩვენ დღევანდელ ხელისუფლებას დაუტოვეს საკმარისი, ასე ვთქვათ, აპარატურა, რომ მათ შეუძლიათ ავტომატურად დათვალონ და თვითონ თავარია თვითონ იცოდნენ რამდენი ადამიანი მოვიდა. ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი ხარისხი და თითოეულის ადამიანის იყო დღეს რუსთავის პროსპექტზე. ნუ მე მადლობას მარტო იმათ კი არ ვხდი, ვინც მოვიდა. ძალიან ბევრი ადამიანი, თქმა უნდა, ვერ მოვიდა და ბევრი ადამიანი ვერც მოვიდოდა. ზოგი დაკავებული იყო, ეს იყო სამუშაო საათებში, მე იმის თქვა არ მინდა, რომ ხელი შეეშალა ვინმეს, ხელი არ შეშილა, ვისაც სული ჰქონდა მოვიდა, მაგრამ ბევრი ვერ მოვიდა. მაგრამ ძალიან ბევრი თან აუგზნობდა და მე დარწმუნებული ვარო, ძალიან ბევრი ვინც დღეს ყოყმანობდა, ჯერ კიდე ინარჩუნებდა ნდობას და ფიქრობდა, რომ ნაციონალური მოძრაობა არის სუსტი, დღეს დარწმუნდა, რომ ნაციონალური მოძრაობა შესძლებს ძალა, როგორც მინიმუმ ამ ეტაპზე აიძულოს ქართული ოცნება ნაკლები შეცდომები დაუშვას და უახლოეს დროში ჩაანაცვლოს ის და ქვეყანა მიიყვანოს იქით კეს, საიდანაც ჩვენ ყველანი ერთად
ვილტოდით ამ წლების განმავლობაში. ბატონო, კიდე მინდა კითხოთ, გამორიცხავთ რომ ნაციონალური მოძრაობა შესაძლოა არის მესამე ძალა თუ რა უწოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სულ არის საუბარი ჯერ ნაციონალურ მოძრაობაშიც რაღაც გარკვეულ ასთა სხვადასხვაობებზე, ამაზე ვაპირებ რომ კითხვა დაგისვათ, მაგრამ პარალელურად სულ მიმდინარეობს თქვათ ესე საუბარი საზოგადოებაში და ეჭვებს გამოთქვამენ იგივე ექსპერტები საუბრობენ რომ შესაძლოა კოალიციაც არჩევნებამდე მართლ კოალიციას გულისხმობ დაიშალოს. თუ ეს ესე მოხდა, ან თქვათ რომელიღაც პარტია გამოიყო ამ კოალიციას, ამაზე პრემიერიც საუბრობს ხოლმე, შესაძლოა უშვებთ ამ შესაძლებლობას რომ ნაციონალურ მოძრაობა შესაძლოა თქვათ მეორე ოპოზიციური ძალა გახდეს და უფრო ძლიერი ძალა გამოჩნდეს პოლიტიკურ ასპარესზე. Ჩანაცვლდეს ასე ვთქვათ ნაციონალური მოძრაობა სხვა ძალა. მე ვარ დარწმუნებული რომ თუ დღევანდელმა ხელისუფლებამ ასეთი მეთოდებით გააგრძელა ბრძოლა ჭალებში ბრძოლა თუ არ შეასრულა ის პირობები რომელიც მას დადებული აქვს თუ გააგრძელა ქვეყანაში ეკონომიკური სტაგნაცია, სოციალური სტაგნაცია, თუ გაიზარდა საქართველოში უმუშევრობა და დღევანდელი მიტინგიც, ეს ხალხმრავალი მიტინგი, რა თქმა უნდა, ბევრ უმრავლესობაში დღეს შემოვალ პოლიტიკურ ძალას დააფიქრებდა და მე ვფიქრობ, რომ ეს აუცილებლად დღევანდელი მიტინგი აუცილებლად დააჩქარებს ქართული ოცნების კოალიციის დაშლას ან განხეთქილებას. მე არ ვიზახი რომ ეს მოხდება დღეს, სხვა რამოდენიმე დღეში, მაგრამ მე ვარ დარწმუნებული რომ თუ დღევანდელმა კოალიციამ ძირითადად არ შეცვალა საკუთარი გეგმები, საკუთარი საშუალებები, მას სერიოზული საფრთხე ემუქრება და რა თქმა უნდა ჩვენ გავერთიანდებით ყველასთან, ვინც ჩვენ პრინციპებს გაიზიარებს, ეს ვისაც გვექნება საერთო მომავალი შედვა. ვის ხედავთ ასე ძალად, ბატონო, უკვე გიფიქრიათ ამაზე? ნებისმიერ მე დღეს ვთქვი რომ ჩვენი კოალიცია ღიაა ყველასთვის, უფრო მეტიც აპოლიტიკური ორგანიზაციების, არაბსამთავრობო ორგანიზაციებისათვის, სპეციალური პროფესიული ჯგუფებისათვის და რა თქმა უნდა ეს მოძრაობა, ეს ეროვნული მოძრაობა ღია იქნება ყველასთვის, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის ისეთი ქვეყნის აშენება, სადაც თითოეული მოქალაქის პირადი ოჯახური საზოგადოებრივი ქვეყნის ინტერესები იქნება დაცული, იქნება გარანტირებული ქვეყნის სუვერენიტეტი და დამოუკიდებლობა, მისი დასავლური კურსი იქნება გარანტირებული და რაც ყველაზე მთავარია, თითოეული მოქალაქისთვის იქნება შექმნილი ისეთი პირობები, რომ ადამიანმა მიიღოს საკუთარი თავის თვითრეალიზაცია დასაქმების ფორმით, ჰქონდეს ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, ნორმალური განათლება და სოციალურად მისი ოჯახის წევრები და თვითონ იყოს დაცული. ამ პრინციპების გარშემო ჩვენ გავერთიანდებით ნებისმიერთან და უფრო მეტიც ჩვენ მზადა ვართ თვით დღევანდელ მთავრობასთან მიძინავეში და ვითანამშრომლოთ, თუ რა თქმა უნდა ის ამაზე სრულის გამოთქვას. მე არაერთგზის გამიწოდებია ხელი ჩემი ყოფილი კოლეგებისათვის. გასაგებია, ბატონო, იყო თუ არა დაგეგმილი პრეზიდენტის მოსვლა მიტინგზე? ჩვენთან ეთერში ვთქვათ, წინა გადაცემაში იყო სწორედ პრეზიდენტის სტუმრად, მას არ დაუკონკრეტებია, აპირებდა თუ არა მოსვლას და შემდეგ მოყვა მედიაში გარკვეული მოსაზრებები ამ თემას და ისიც კი ითქვა და გავრცელდა ინფორმაცია, რომ თქვენ პრეზიდენტის გამოსვლის დროს დატოვეთ აქცია თუ სცენა. იყო თუ არა ეს მართლა ასე და იგეგმებოდა თუ არა პრეზიდენტის მოსვლა, თუ მოულოდნელი გადაწყვეტილება მიიღო მან, როდესაც დღეს ის მიტინგზე გამოჩნდა? ისე ჯერ ერთი ეს ალბათ დღევანდელმა ხელისუფლების წარმომადგენლებმა, მათმა პიარ აგიტატორებმა დაჟდნენ და დღევანდელი მრავალრიცხოვანი მიტინგის გასაკაცებლად, აი რაღაც მოიფიქრეს სასაცილო რაღაც ვითომე დავტოვე, ახლა ეს რა თქმა უნდა ტყუილია და თქვენი კამერები იქ იყო და მე მიტინგის ბოლომდე ვიყავი მიტინგზე და რა თქმა უნდა მე ეს არ დავტოვებდი, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი არის ჩემი მეგობარი, ჩვენ ვართ მეგობრები და მე გაძლევთ გარანტიას, რომ 10 წლის შემდეგ და 20 წლის შემდეგ ჩვენ დავრჩებით მეგობრად და ასეთი რამე მე გირჩევთ, რომ სერიოზულად არც განვიხილოთ. გავრცელდა მედიაში ინფორმაცია და იცით რა, მე ვფიქრობ, რომ ასეთ არასერიოზულ თემებზე მე მგონი ყურადღების გამახვილება არ აღირს. პრეზიდენტი სააკაშვილი არის ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე, წევრი, ჩვენი მეგობარი, ჩვენ ყველანი ვართ ერთად. და მიუხედავად მისი სტატუსისა, ახლა ეს შეკითხვები ჩნდებოდა, იმიტომ რომ ახლა პრეზიდენტი ფორმალურად ის კლავოც ჩება ქვეყნის ხელმძღვანელად და ზოგიერთს ეგონა რომ ას რა ხარ პრეზიდენტი არის, პრეზიდენტი ასე ვთქვათ, შეიძლება ის ოპოზიციური მიტინგზე არ მოვიდეს, მაგრამ ჩვენ ყველანი ვართ თანამოაზრეები და ჩვენ ვიდგებით ყველანი ერთად ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თითოეულ მოქალაქეს მიეცეს საშუალება რომ იგრძნოს საქართველოს სრულფასოვანი ჩვილად თავი და ქონდეს საშუალება რომ იცხოვროს ნორმალურ დემოკრატიულ თავისუფალ ქვეყანაში. ჩვენ ერთად და ნებისმიერი მცდელობა რომ გაიხლიჩოს ჩვენი ერთიანობა. ეს არის უსუსური მცდელობა.
ჯობია სხვა პრობლემების მოგვარები დაკავდნენ. Ანუ გამორიცხავთ რომ შესაძლოა თქვენი გზები გასაგებია მეგობრებო პოლიტიკური გზები გაიყოს ან იგივე ნაციონალურ მოძრაობაში, მეტრო მინდა ამ თემაზეც გადავიდე. Მაინც ისმის უ მოსაზრებები ბერჯერი თქვა რომ შესაძლოა დაიშალოს ნაციონალური მოძრაობა, ანუ ორ ნაწილად გაიყოს. გამორიცხავთ, ანუ შეიძლება დღეს ითქვას რომ ნაციონალური მოძრაობა ერთიანია და პოლიტიკური გზები თუნდაც რომელიმე ლიდერებს შორის გაიყოფა. მე უკვე გითხარით და მე მსგავს რამეს გამოვრიცხავ, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ გაერთიანებული მატერიალური ინტერესები და გამომდინარე. ჩვენ არა ყავს, თქვა სიტყვა ამ შემთხვევაში მილიარდელი ლიდერი და მის გარშემო ვართ გაერთიანებული, იქნებ რაღაცა გადმოგვიგდოს. ჩვენ არა ვართ გაერთიანებული დაშინებით, იმიტომ რომ ვისაც ვინც ვერ გაუძლო დაშინებას, მათმა დაქტოვეს და გაგვანთავისუფლეს და გაწმინდეს ნაციონალური მოძრაობა. ჩვენ გაერთიანებული ვართ უკვე არაერთი წელია, ვართ ერთად და ჩვენ გვაერთიანებს ერთი საერთო იდეა. და ერთ-ერთი ის მთავარი იდეა მოიყვანა მრავალი ათასი ადამიანი დღეს რუსთაველის პროსპექტზე. ამიტომ მე მგონი ეს თუ ქართულ ოცნებას მხოლოდ ეს ოცნება დარჩენია, მე მას ვაშავშლე უსამძიმრებ, იმიტომ რომ ჯობია სხვა უფრო რეალური ხალხისათვის საინტერესო, ხალხის ინტერესებისთვის საინტერესო პრობლემები დაკავდეს და არ იოცნებოს ნაციონალური მოძრაობის დაშლა არ დაშლით, გასვლა არ გასვლით და სხვა პრობლემებით. ბატონო, თქვენ ახსენეთ, რომ ნაწილმა დატოვა პარტია და გაიწმინდა თქვენი ძალა მათგან. ამ გაწმენდილებში გულისხმობდით, ვთქვათ, უნდა დაუბრუნდე იმ ხმაურიან თემას, რომელიც 19 აპრილს წინ უძღოდა და არ შეიძლება ჩვენ ამ თემას არ შევეხოთ. იგივე დათანხმდა ეს სკანდალურ მიმართვას მარიკა ვერულაშვილის განცხადებას და მე უფრო დეტალურადაც კითხავთ. ადვოკატმა დაადასტურა, რომ ნამდვილად ახალ ეს ეკუთვნის ეს განცხადება. თქვენ თქვით, რომ ეს არის აბსურდული ბრალდებები უწოდეთ ამ წერილში გაჟღერებულს. თუმცა მე მაინც მინდა კითხოთ, რა მოლოდინი გაქვთ ამ ამბის გაგრძელების და იგულისხმებოდა თუ არა ეს ადამიანი იგივე ამ გაწმენდილებში, ვიზეს თქვენ ამ წუთას საუბრობდით. მოდით ასეთ რამ ვთქვათ, თავისთავად ის რაც მოხდა ეს ჩემთვის ძალიან ძიმია, იმიტომ რომ მე პირადი მეგობრობა მაკავშირებდა ამ ადამიანის მიმართ წლების განმავლობაში, ამაზე მეტი უკვე ვეღარ მოხდება და მე არ მიმაჩნიო ეს არის სერიოზული პოლიტიკური პრობლემა, ეს უკვე პერსონალური პრობლემაა. Da, ჩემი პერსონალური პრობლემა საზოგადოების არ უნდა იყოს საინტერესო, მე კიდევ ერთხელ ვიძახ, რომ ჩვენ გვაერთიანებს საერთო პრინციპები და შეიძლება ბევრმა ადამიანმა ვერ გაუძლო. მარიკა ვერულაშვილიც დიდი ხანია გავიდა ნაციონალური მოძრაობიდან. ეხლა მოტივებზე არ ვისაუბრებ, ყველა მამაკაცად კარგად იცით და ძალიან ბევრი ადამიანმა ვერ გაუძლო და დატოვას ჩვენი რიგები, არა მარტო თბილისის, თქვა, ჩვენ პარლამენტისდან, არამედ საკრებულოებიდან, მათ შორის თბილისის საკრებულოდან, ყველა რეგიონის საკრებულოებიდან და ყველა ვიცით როგორ ხდება ეს, რა მეთოდებით ხორციელდება ეს. ამიტომ ამ ყველამ ყველაფერი იცის და ამაზე შორს არცავთ, მე ვიცი და ერთ რამეს, რომ ძირითადი ბირთვი, ძირითადი გუნდი არის ერთიანი და ჩვენ ერთიანობას ვერაფერი ვერ დაანგრევს. ბატონო, ხელისუფლებას არ აქვს საკმარისი ბერკეტები, რომ ეს ერთიანობა დაანგრიოს. ამ ერთიანობას დაანგრიოს მხოლოდ ერთი რამ. ამას დაანგრიოს ის, თუ ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება საზოგადოებაში სწავლობს ჩვენზე გაცილებით უფრო პროგრესულ წინადადებებს. და რაც თავარია, განახორციელებს ამას ყოველდღიურად. მაშინ ჩვენთვის ადგილია პოლიტიკაში აღარ დარჩება. აი მაშინ კი ნამდვილად დავიშილებით, თუ ყველა პრობლემა, ყველა პირობა, რომელიც დადო ქართულმა ოცნებამ შეასრულებს და მე ვურჩევ, ყველაზე მოკლე გზა ქართული ნაციონალური მოძრაობის გაქრობის არის ერთი. შეასრულოს ყველა პირობა, იყოს დემოკრატიული, მოახდინოს მთელი ძალების მობილიზაცია იმ პრობლემის მოგვარებაზე, რომელიც ჩვენ მოქალაქეებს აწყობს. საქართველოში აღარ იყოს უმუშევრობა, საქართველოში იყოს უფასო დაჯდასვა ყველასათვის, საქართველოში იყოს ჩატარდეს განათლების რეფორმა, სოფლის მეურნეობის რეფორმა, სოციალური რეფორმა და ნაციონალური მოძრაობა გაქრება პოლიტიკიდან და შეიძლება ბევრი ჩვენთაგანიც ბედნიერი ვიყოთ, გახდეს, იმიტომ რომ დაკავდება სხვა საქმიანობით, იმიტომ რომ ჩვენთვის პოლიტიკაში ადგილი შეიძლება არ დარჩეს. მე შევილია ეს რჩევა უფასოდ ვინც დღევანდელ ხელისუფლებას. და ბატონო, თქვენ თქვით რომ ეს პიროვნული იყო, მაგრამ მაინც მინდა რომ დავაზუსტო და ერთი კითხვა კიდე დაგისვათ. შეიძლება თუ არა საზოგადოება სულ საუბრობს იმ ტრიგივე მარიკა ვერულაშვილის პირობებში, თქვათ, რა საფუძველი შეიძლება და მას ქონდოდა რომ ასეთი ხმამაღალი განცხადებები გაეკეთებინა, ამას აბრალებთ ხოლმე ზეწოლას თუ არა და იგივე დათანხმდა ეს შემთხვევაში, სწორედ იმიტომ გახდა საინტერესო რომ ის თქვენი ერთ-ერთი საყდენი იყო და მაღალჩინოსანი მისი ეს განცხადება შესაძლოა, თქვათ, იმ მტკიცებულები აღარ რაღაც ჩანაწერები გაავრცელოს, არის უსაზოგადოებაში ამის მოლოდინი და მაინც მინდა რომ კითხოთ, შესაძლოა რა იმას ელოდოს მისგან საზოგადოება. მე ამ თემაზე უკვე გავაკეთე განცხადება და ეს არ არის ისეთი ტიპის თემა, რომელიც ბევრი საუბარი ღირდეს. მე მიმაჩნია რომ
მოსახდენი მოხდა და ეს თემა არ არის მნიშვნელოვანი. თქვენ ჟურნალისტებს შეგიძლიათ ამაზე უსასრულოდ ისაუბროთ. Მე ვფიქრობ, რომ ეს დრო, რომ ეს მე გამოყოფილი მაქვს, ჯობია ვისაუბროთ გაცილებით საინტერესო თემაზე, ვისაუბროთ ხალხის პრობლემაზე, საზოგადოების პრობლემაზე. ერთსაც კითხავთ და ამ თემას დავასრულებ, ერთსაც კითხავთ, მხოლოდ იმიტომ, რომ ამ გვარს ახალაია გვარი, ყოველ შემთხვევაში სულ იყო რაღაც ერთ გვარის არჩევნებამდეც არჩევნები შეგვიდა, მხოლოდ ერთ-ერთ კითხვას დაგისვამთ. კიდე ვთქვათ გასაგებია, რომ არ გსურთ ამაზე საუბარი, მაგრამ ახალა იყო თქვენ უწყების მაღალჩინოსანი წლების განმავლობაში მისი სახელი ფიგურირებდა ამ არაერთ სკანდალურ საქმეში და ამ ეს პრეზიდენტ მას თქვა რომ სულ სამჯერ ყავს ნანახი თქვა რევოლუციის შემდეგ ის ამ გადასახედიდან ხომ არ ფიქრობთ რომ შეცდომა იყო თქვა მისი შენარჩუნება თქვენს უწყებაში მაშინ როცა საზოგადოების დიდი ნაწილი და იგივე ოპოზიცია მაშინდელი თქვენი ოპონენტები ითხოვდნენ მის გადადგომას ანუ ფიქრობთ რომ რაღაც შეცდომები იგივე პარტიაში ურთიერთობებში თქვენს ლიდერებსა და საყრდენ ადამიანებს შორისაც იყო დაშვებული მე იცით რა მე არაერთხელ მითქვია და არასოდეს არ მცხვენია შეცდომებზე ვისაუბრო მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა რომ ეს თემა ყველასათვის ნათელია, ყველამ ყველაფერი იცის და მე მზად ვარ ეს შეცდომები, რომელიც მე დაუშვი ამ შეცდომებზე ვისწავლო და მე ვარ დარწმუნებული, რომ მე ძალიან ბევრი სიარული მომიწია მას შემდეგ, რაც ჩვენ არჩევნები წავაგეთ, შეხვდი ძალიან ბევრ ხალხს, მოვისწმინე ძალიან ბევრი და ძალიან ბევრი რამე ვისწავლე. მე მიმაჩნია, რომ დღეს ჩვენ გაცილებით უფრო მომზადებული ვართ და მე უფრო გამოცდილი ვარ დღეს იმისათვის, რომ ის პრობლემები, რომელიც საზოგადოებას აწუხებს, გადავწყვიტოთ მომავალში. Უფროსულად გადავწყვეტ მომავალში დღეიდან დავიწყოთ ამის გადაწყვეტა, შევეცადოთ, ვაიძულოთ ხელისუფლება, რომ სწორი მიმართულებით წავიდეს, და თუ ეს არ მოხერხდა, ეს იქნება საფუძველი, რომ ისა თქმა უნდა დაკარგავს ხალხის ძდობას, დამარცხდება არჩევნებში და ამ შემთხვევაში ჩვენი მოსვლის შემდეგ ჩვენ რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარო მსგავს შეცდომებს ჩვენ არასოდეს აღარ დაუშვებთ. კარგი და ბოლო კითხვა ბანდა, ანუ პრაიმერისი ჩატარდება უკვე, ითქვა პრეზიდენტმას თქვა პირდაპირ ეთერში, ანუ ეს კანდიდატი ერთი ჯერჯერობით არ სახელდება ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, ნუ თუმცა იყო თქვენზე საუბარი, ამიტომ იქნება ვანო მერაბიშვილი ამ კანდიდატებს შორის მაინც თქვა, როდესაც პრაიმერისი დაინიშნება და რამდენიმე კანდიდატ შორის არჩევანის გაკეთება მოუწევს ნაციონალურ მოძრაობას. ეხლა თქვენ კიდე ორი შეკითხვა დამისვით. მაშინ მე ერთ შეკითხვაზე გავცემ პასუხს. Ჩვენ ფიქრობთ პრაიმერიზის საკითხზე და ჩვენ მართავთ კონსულტაციებს პარტიაში რა ფორმით ჩატარდეს პრაიმერიზი ნაციონალურ მოძრაობაში. მე მგონი ეს არის აუმწურავი პასუხი. როცა ჩვენ გადაწყვეტილებას მივიღებთ, მაშინ სადგურს გახდება ცნობილი რა ფორმით როგორ მოხდება ჩვენი პარტიის კანდიდატის შერჩევა საპრეზიდენტო არჩევნებზე და არა მარტო საპრეზიდენტო არჩევნებზე ჩვენ თუ ამ წელს შემოვიღებთ ეს იქნება ზოგადი წესი და პრაიმერიზს ჩავატარებთ ჩვენ არა მარტო საპრეზიდენტო არჩევნებზე არამედ ადგილობრივ არჩევნებზე მაჟორიტარი კანდიდატის შერჩევაზე და იმედი მაქვს რომ ეს თავრობა თავის პირობას შეასრულებს და დაუშვებს საქართველოსში რაიონებში გამგებლების პირდაპირ არჩევას და ამ შემთხვევაში პრაიმერიზ წესში მოხდება კანდიდატების შერჩევა და რა თქმა უნდა საპარლამენტო არჩევნებში რაიონებში რეგიონებში სადაც იქნება მაჟორიტარი არჩევნები მოხდეს კანდიდატების შერჩევა სწორედ პრაიმერიზით. პრაიმერიზი, რა თქმა უნდა, ეს არ არის ადვილი საქმე, ჩვენ ამას ძალიან სერიოზულად ვუდგებით, იმიტომ რომ ამას სერიოზული მომზადება ჭირდება, მსგავსი გამოცდილება ქართულ პოლიტიკას არ გააჩნია, ამიტომ ეს საბოლოოდ გადაწყვეტილი საკითხი არ არის. როგორც კი გადაწყდება ეს საკითხი, ჩვენ ყველა დეტალს ამ ჩვენ ინიციატივას თქვენ და შესაბამისად საზოგადოებას დეტალურად დავაწყოთ. და აქ ერთი მცირე პირობა პრეზიდენტმა ამ სტუდიაში თქვა რომ თუ ეს იქნება სატელევიზიო სტუდიაში მე ვეცადე პირობა ჩამომერთმია რომ ამ სტუდიაში შედგებოდა ეს პრაიმერიზი. თუ კი გადაწყვეტა ნაციონალურ მოძრაობამ რომ ეს სატელევიზიო ეთერში ჩატარდეს, შეგიძლიათ თუ არა მოგცეთ პირობა რომ ეს ამ სტუდიაში მოხდება. იცით რა, ჩვენ გვინდა ვიყო დემოკრატები. მე პირდაპირ ეთერში გამოვითხოვე ფაქტიურად ჯერ პრეზიდენტისგან მერე თქვენგან, მაგრამ თუ სატელევიზიო ეთერში გადაწყდა რა თქმა უნდა. იცით რა მინდა გითხრათ ის რა მე ასე ვთქვათ ჩვენ გვაბრალებდნენ ბევრს მარა მე მაინც და მაინც მონოპოლიების არ მომწოს მონოპოლიები და მე ასე ვთქვათ არ ვთვლი რომ აუცილებლად რუსთავი ორის მონოპოლიონი იყოს ქვეყანაში მადლობა გმერს დღეს რუსთავი ორი ყველაზე პოპულარული ტელევიზია მაგრამ მე ჩემს გადაცემაში ვცდილობ რომ ექსკლუზიური სტუმრები და ექსკლუზიური ამბავი მოვიპოვო ბატონო ასე რომ თუ ეს ჩემი პირადი საკუთრება არ იქნება ეს გადაწყვეტილება ამიტომ ამასაც ნება მივაძეთ ეს საკითხის განვიხილოთ პარტიაში და დემოკრატიულად გამჭვირვალეთ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ როგორ რა ფორმით რომელ გადაცემაში გავაკეთოთ მისი პრეზენტაცია თუ არ გეწყინებათ
შევეცდები არ მეწყინოს, რა თქმა უნდა, დიდი სურვილი მექნებოდა, როგორც წამყვას და ავტორს ამ სტუდიაში ყოფილიყო. Ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობდით გადაცემაში ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი ვანო მერაბიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ახლა ჩვენ გვაქვს საშუალება ჩავრთოთ ქუთაისიდან ვიცესპიკერი ქალბატონი მანანა კობახიძე და მოვისმინოთ მართველი გუნდის პოზიცია საღამოფშტობისა. ქალბატონო მანანა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში და ბუნებრივია საუბარს თქვენთანაც. დღევანდელი დღის შეფასებით დავიწყებ. არჩევნების შემდეგ იყო პირველი ოპოზიციური შეკრება და აქცია გაიმართა დღეს თქვენი ხელისუფლების პირობებში. ანუ რა ჩვენა დღევანდელმა დღე მართულ ძალას და როგორია თქვენი შეფასება 19 აპრილის ბოლოს? დავიწყოთ ამით. მადლობთ ჩართვისთვის. დღევანდელმა დღემ ძალიან ბევრი რამ აჩვენა. პირველ რიგში ვიტყვი, რომ თუ აქ საუბარია ევროპულ არჩევანზე და დემოკრატიულ განვითარებაზე ჩვენი ქვეყნის, ნამდვილად დასტურია დღევანდელი დღე იმის, რომ შვიდობიან პირობებში მოქალაქეებს მიეცათ უფლება შეკრებილიყვნენ და გამოეხატათ თავისი აზრი, რომელიც შეიძლება მართველი გუნდისთვის არც ვთქვათ გასაზიარებელია და არც მოსაწონი, მაგრამ ჩვენ სწორედ ისეთი სახელმწიფო შექმენით, სადაც პოლიცია არ დაარბევს მომიტინგებს, სადაც გზებს არ გადაუკეტავენ რეგიონებიდან ჩამოსულ მონაწილეებს, სადაც მანქანებს არ წაართმევენ, არ დააჯარიმებენ, ასე ვთქვათ არ დააშინებენ და თავისუფლად ადამიანები შეძლებენ მოვლენ რუსთაველის გამზირზე და მიიღებენ მონაწილეობას ასეთი ტიპის შეკრებაში. უფრო მეტიც, პოლიცია იქ იყო მობილიზებული, იცავდა იქაურობას, რომ რაიმე ექსცესები არ ყოფილიყო და რამდენადაც ვიცი, პარკინგისთვისაც კი მომიტინგეებისთვის გამოყოფილი იყო ადგილი. ანუ ძალიან ევროპული და ძალიან ცივილიზებული გარემო იყო შექმნილი იმისთვის, რომ იქ მყოფ ადამიანებს, არ ვიცი ახლა ისინი 5000 იყვნენ თუ 10 თუ 12, მოსულიყვნენ და მიეღოთ მონაწილეობა. თვითონ ვანო მერაბიშვილი არის გაკვირვებული, მე მგონი, ამდენი ხალხი როგორ მოვიდაო. ზუსტად იმიტომ, რომ არსად პოლიციას, ასე ვთქვათ, არ მიუმართავს იმ უკანონო მეთოდებისთვის, როგორსაც იყენებდა ოპოზიციამაც აღიარა ქალბატონო მანანა დღის ბოლოს, რომ ხელი არავის არ შეუშლია, ვთქვათ, ამ მიტინგის ჩატარებას. და ზუსტად ეს არის დემოკრატიული არჩევანი და ზუსტად ეს არის ისეთი ქვეყნის შენება, რომელიც ევროპულ სტანდარტებზეა მორგებული და არა იმ რეალობაზე, რაც სამწუხარო 9 წლის განმავლობაში ჰქონდა. გაიხსენოს მერაბიშვილმა, როგორი მეთოდებით ებრძოდა პოლიცია დიახაც ქართული ოცნების მომხრეებს და სხვათა შორის, თუნდაც ის, რომ თქვენ მთელი ღამის კურიერი დაუთმეთ ამ მიტინგს, რამდენადაც ვთვით დღის განმავლობაში შუქდებოდა და მგონი პირდაპირი ეთერიც იყო, ის, რომ ოპოზიციის ლიდერს ბატონ ივანიშვილს, კი ბატონო, ძალიან კარგი, ძალიან კარგი, ის, რომ ეხლა მთელი ნახევარი საათია თუ არ ვიცი რამდენი ხანია საზოგადოებას ჰქონდა ბედნიერება ეყურებინა ვანო მერაბიშვილისთვის. მე არ მახსოვს მაშინ, როდესაც 2012 წლის ოქტომბრამდე ქართული ოცნება მართავდა ოპოზიციურ მიტინგებს, ამდენი დრო დაეთმო იგივე კურიერს, ამდენი დრო დაეთმო თქვენ მედია საშუალებას ოპოზიციის მიტინგის გაშუქებისთვის, ან ბიძინა ივანიშვილისთვის, ან რომელიმე ჩვენი ლიდერისთვის. აი ეს არის დემოკრატიული ქვეყანა, როცა ყველა მედია საშუალებას ჰქონდა თავისუფლად გადაღების საშუალება და არც თეფშები წაურთმევიათ ვინმესთვის, არც ტელევიზორები ჩამოურთმევიათ, რომ არ ეყურებინათ მიტინგისთვის და არც ხვანაირი ხელშეშლა არ ყოფილიყო. აი ესეთია დღევანდელი ხელისუფლება, ჩვენ არ ვერჩით ხალხს, რომელიც მოვა იქ მოედანზე და თავისი აზრის გამოხატვას შეძლებს. აი ეს არის დემოკრატიული ქვეყანა. გასაგებია, ქალბატონო მანანა, ფიქრობთ, რომ თქვა კეთდებოდა ესეთი განცხადებები მართველი გუნდის მხრიდან და თქვენ თავადაც ახსენეთ და ვანო მერაბიშვილიც აცხადებდა, რომ ბოლოდინს გადააჭარბა მისთვისაც, თქვა ის არელოდა ამდენ ადამიანს დღეს რუსთაველზე. თქვენ ფიქრობთ, რომ არჩევნების შემთხვევაში, ვთქვათ, ბარიერის გადალახვის პრობლემა შესაძლოა ქონდეს ნაციონალურ მოძრაობას? აი ესეთი განცხადებები კეთდებოდა, ანუ როდესაც მხარდამჭერები მივიდნენ, ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის მიტინგზე, იყო ეს რაიმე მაჩვენებელი თქვენთვის, თუ ეს იყო ჩვეულებრივი ოპოზიციის მიტინგი, ნუ რაც იყო, ვთქვათ, თქვენთვის და ეს არ ნიშნავს, რომ მათ მხარდამჭერები ყავთ? ამას იმიტომ გეკითხებით, რომ სულ ეს განცხადებები კეთდებოდა, რომ ვთქვათ, ძალიან გაუჭირდება ბარიერის გადალახვაც კი ნაციონალურ მოძრაობას. იცით რა, მე ვფიქრობ, რომ გაუჭირდება, მაგრამ შეიძლება გადალახოს ის ბარიერი, ვერ გეტყვით. ყოველ შემთხვევაში არავინ არ უშლის ამ ძალას არჩევნებში მონაწილეობას. კი ბატონო, რატომ იმუქრებიან ამ არჩევნებით, მე არ მესმის. პირველ ოქტომბერს ქართველმა ხალხმა საზოგადოებამ ძალიან ნათლად დააფიქსირა
თავისი დამოკიდებულება, როგორც ნაციონალური მოძრაობის, ასევე ქართული ოცნების მიმართ და შესაბამისად ოქტომბერიც მოვა. თვითმართველობის არჩევნებიც იქნება და დამერწმუნეთ, არავინ არ ართმევს მათ უფლებას მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა, კი ბატონო, მაგრამ ის ნამდვილად გარანტირებული აქვთ, რომ შესაძლებელია მათ ბარიერის გადალახვა გაუჭირდათ. ეხა მთელი ამ მომრჩეველთა რაოდენობის თუ 0,01% ეხა დღეს მიიყვანეს, იქ ზოგი საკრებულოს თანამშრომელი ჯერ კიდევ მუშაობს და იმუშაონ, არავინ მათ ხელს არ უშლის, ან გნებავთ იქ გუბერნიის თანამშრომლები თუ საკრებულო თუ სამ გამგეობები, სადაც ისევ არიან ნაციონალების მხარდამჭერები და კი ბატონო იყვნენ, მათ არავინ არ დევნის იმისთვის, რომ ამ პოლიტიკურ გუნდს უჭერენ მხარს. ცხადია, მათი ნათესავები მეზობლები, ყოფილი კოორდინატორები მობძანდნენ და დაესწრნენ ამ მიტინგს და ისიც ვნახეთ, ვიღაცა ხელს იფარებდა სახეზე, ვიღაცა დროშას იფარავდა, ვიღაცას ინტერვიუს მიცემა არ უნდოდა და ნუ ნახეთ, როგორი მიტინგები იყო ქართული ოცნების მხარდამჭერების, როცა ადამიანები ემოციას ვერ მალავდნენ და თავის სიხარულს, რომ ბოლოს და ბოლოს იქნებოდა რეალური შანსი, რომ ნაცმოძრაობის 9-წლიანი აბსოლუტურად უკუღმართი მართველობა ამ ქვეყანაში დასრულდებოდა და მე არ ამგონია ხა ხალხმა ხარი დაუჭიროს ისევ ეკლესიების ნგრევას. Სხვათა შორის ნგრევა ჩვენი მისამართით რომ ამბობენ, ამოიღეთ კადრები თაბუკაშვილის სახლის ნგრევიდან დაწყებული, ფერის მთაზე ეკლესიების ნგრევი დამთავრებული. არ ამგონია მხარი დაუჭირონ იმას, რომ ისევ არ ვიცი 27 თუ 30 ათასი პატიმარი იყოს ჩვენს ქვეყანაში და ისევ მაპატიეთ, საზოგადოება მაპატიოს, ყველას ბოდის უხდი დუბინკებით და ცოცხებით გაუპატიურებული პატიმრები მოინდომოს ჩვენმა საზოგადოებამ. არ ამგონია რომ წართმეული ბიზნესი მოენატროს ხალხს და არ ვიცი გეკითხათ მერაბიშვილისთვის ნამდვილია იქ ყარიაჩი რომ ისვენებდა მი თვითონდად მისი მეუღლე წართმეული ასე ვთქვათ ბიზნესმენი დაწიოკებული ბიზნესმენის ლობჟანიძის სახლში. Კითხეთ მათ, იცით რა მოენატრათ? მათ მოენატრათ ის რომ თავისუფლად მოირგონ საკუთარ თავზე ბიუჯეტის თანხები. ჩვენ ნახეთ ორი დღის წინ რომ რაში იხარჯებოდა თურმე ბიუჯეტის თანხები, ეს რაშუაშია კომპრომანტები, ეს არის ფაქტები და დიახაც გამოძიება დაწყებული ამ ფაქტებზე და ყველამ პასუხი უნდა აგოს. ჩვენ გვაბრალებენ რომ ადამიანები თითქოს მოვისყიდეთ და ვინ ყიდულობდა და ვინ ისყიდავდა ასე ვთქვათ საზოგადოებას ბიუჯეტის თანხით, ეს ბრასლეტებიო, ეს მობილურები, ეს ძვირადღირებული სასტუმროები, ეს ძვირადღირებული მზარეულები ბიუჯეტის თანხით და მე მახსენდება თუ არ ვწდები შვედეთში გადადგა მინისტრი იმის გამო რომ სადღაც 20 ლიტრი ბენზინი თუ არ ვწდები ბიუჯეტის ხარჯზე ჩაისხა საკუთარ ავტომანქანაში და ის გადადგა ამის გამო. დღეს ჩვენ ვიხილეთ იქ მიშა სააკაშვილი და ვანო მერაბიშვილი, რომლებმაც მთელი 9 წლის განმავლობაში მთელი ბიუჯეტი ხალხის ფული მოარგეს საკუთარ ოჯახებს, საკუთარ კეთილდღეობას, დამერწმუნოს საზოგადოებამ და მე მინდა არ ვიცი ძალიან კარგად გაიგოს საზოგადოებამ, რომ აქ არც ევროპული არჩევანი აღელვებს ვანო მერაბიშვილს ან სააკაშვილს, არც ევროკავშირი, არც ნატო, არც ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა. მათ ერთადერთი რამ აღელვებს, რომ 1 ოქტომბრის მერე მათ დაკარგეს კონტროლი სახელმწიფო ფულზე, აღარ აქვთ გავლენები, აღარ აქვთ კეთილდღეობა, აღარ აქვთ ის ფუფუნება, რაც მათ ქონდათ ხალხის ხარჯზე. ეს აწუხებდა. ეხა უმუშევრობაზე რო გვესაუბრებია, ისინი თვითონ არ პირდებოდნენ 1 მილიონ სამუშაო ადგილს ხალხს. 9 წელი იყვნენ ხელისუფლებაში. რატო ვერ უზრუნველყვეს ეს მილიონი სამუშაო ადგილი ხალხისთვის? ხალხს ყველაფერი ახსოვს, ძალიან კარგად ახსოვს. ამიტომ ეხა დღეს რომ მერაბიშვილი დგას და თითქოს გვევლინება რაღაც ისეთი პოპულისტი პოლიტიკოსის როლში, რომ ხალხზე ფიქრობს თითქოს რეალურად, რომ თქვა გარკვეული შეცდომები, რაც მან დაუშვეს, ამ შეცდომებზე უნდა ისწავლოს ახალმა ხელისუფლებამ და გარკვეული რჩევები მისცა ახალ მთავრობას, მაგრამ მე მინდა რომ არის ვანო მერაბიშვილის რჩევები ნამდვილად არ ჭირდება ახალ ხელისუფლებას, ღმერთმა დაგვიფაროს იმის გარო ჩვენ ვანო მერაბიშვილის რჩევები დაგჭირდეს. მე ნამდვილად თანავუგზნობ იმ ადამიანებს, ვისაც გულწრფელად ჯერათ და ვინც მართლა მივიდა იქ რაღაცა იმ რაღაცა რეალური შეცვლა შეუძლია ნაცმოძრაობას. თქვენ არაერთხელ გააკეთეთ განცხადება პირადად თქვენს და მართველი გუნდის წევრებმა, რომ საგარეო კურსი არ იცვლება და გაუგებარიყო თითქოს თქვენთვის თქვათ ამ მიტინგის მთავარი მოწოდება და მიზანი. თუმცა დღეს იგივე ნაციონალური მოძრაობის ლიდერები საუბრობდნენ, რომ ამ მიტინგმა უჩვენა, რომ თუ კი ვიდმე ევროპულ თქვათ გზას გადაუხვევს, ადამიანები ამას გააპროტესტებენ. ანუ მე მაინც მინდა გითხოთ, გარკვეულ ნაწილში საზოგადოების ფიქრობთ, რომ მაინც ეჭვი დარჩა ამასთან დაკავშირებით, თქვათ თუნდაც იმ ადამიანებში, ვისღეს რუსთაველის გამზირზე მივიდნენ ამ მოწოდებაზე, რომ ევროპული გზა უნდა იყოს უცვლელი?
შეიძლება ახალგაზრდობის რაღაც ნაწილს მართლა გულწრფელად ჯერა, რასაც ნაციონალები ამბობენ. ახლა დღეს კიდე თუ კითხვის ნიშანი ისმის, რომ ჩვენ ევროპული არჩევანი არ გვინდა, ეს მართლა ალბათ ან ბრმა უნდა იყოს ადამიანი, ან უბრალოდ გაგონება არ უნდა უნდოდეს არაფრის. ჩვენი ყოველდღიური საქმიანობა, ყველა შეხვედრები, ყოველდღიური დელეგაციები ევროკავშირის, ასე ვთქვათ, მისამართით თუ ევროსაბჭოს თუ ნატოს სტრუქტურების მიმართ თუ იგივე ევროკავშირის წევრი ქვეყნების მიმართ და ეს დელეგაციები, მთელი ეს სააგარეო პოლიტიკური, ასე ვთქვათ, საქმიანობა, იგივე რეზოლუცია, რაც მიიღო პარლამენტმა ზუსტად ნაცმოძრაობასთან ერთად, სხვათა შორის. მე არ მესმის, კიდე რა ეჭვები უნდა იყოს და ზუსტად ისაცაც ჩვენ ვაკეთებთ ყოველდღიურად. დღეს ჩვენ განვიხილეთ შრომის კოდექსი, როგორც ჩანს ეს არაინტერესებდა ნაცმოძრაობას, მათ შეეძლოთ დასწრებოდეს ხდომას და მიტინგი თუნდაც შაბათს ან კვირას გაემართათ. მაგრამ დღეს ჩვენ მივიღეთ სწორედ ისეთი შრომის კოდექსი, რომელიც მართლაც არის მოთხოვნა ევროკავშირის და ჩვენთვის არის გზა ევროკავშირისკენ. იმიტომ რომ 2006 წლის შემდეგ ყველაზე კაბალური, ყველაზე უსამართლო და არასწორი შრომითი ურთიერთობები და ნორმები, რომელიც ამ ურთიერთობებს აწესრიგებს, აი ეს იყო პრობლემა ჩვენი მოსახლეობის და ნახეთ ის სწორედ ათასობით უკანონოდ გათავისუფლებული ადამიანი, რომელიც ნაციონალების მიერ მიღებული შრომის კოდექსის პირობებში იყო. ჩვენ ზუსტადაც ევროკავშირის დირექტივას ვასრულებთ, თორსაც მივიღეთ ეს კოდექსი. სასამართლო რეფორმა. სასამართლო სამწუხაროდ დღესაც ბოლოშია რეიტინგით. დღეს ჭირდება სასამართლო ხელისუფლების გაჯანსაღება. ეს არის ევროკავშირის მოთხოვნა, ეს არის ნატოს მოთხოვნა და სწორედ აქით მივდივარ და შესაბამისად დიახაც მივიღეთ ძალიან მნიშვნელოვანი კანონი, ორგანული კანონი, რომელიც მთლიანად შეცვლის ალბათ სიტუაციას გააუმჯობესებს სასამართლო ხელისუფლებაში. ეს არის სწორედ ევროპული გზა და არა ის, რომ მხოლოდ ლოზუნგებით გამოვიდეთ და მიტინგები მოვაწყოთ. ქაბატონო მანანა, ამ კონტექსში მაინც მინდა კითხოთ, დღეს ლევან ბერძენიშვილი საუბრობდა, რომ კუდრებმა აღმართეს ცოცხალი კედელი, როცა შეფასებებს ვისმენდით, კობა დავითაშვილმა თქვა ცოცხზე კაცი გამოვიდა და კეთდებოდა ეს მწვავე შეფასებები მართველი გუნდის მხრიდან. ამდოს პარალელურად რამდენიმე დღის წინ თქვა რადიო თავისუფლებასთან ინტერვიუში დავით უსუფაშვილმა, განაცხადა, რომ ნაციონალური მოძრაობის როგორც ყოფილი მართველი პოლიტიკური ძალის გადარჩენა, ეს არის ქართული დემოკრატიის ამოცანა. ანუ აი ამ განცხადებების ფონზე თქვენი პოზიცია მინდა მოვისმინოთ, თუ ეთანხმებით იგივე უსუფაშვილის პოზიციას, თუ როგორ უყურებთ, ასე ვთქვათ, ნაციონალურ მოძრაობას, როგორც თქვენს ოპონენტებს დღევანდელი დღის შემდეგ. იცით რა არის, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ პარტიას უფლება აქვს, რომ იყოს და იარსებოს. არავინ არ საუბრობს იმაზე, რომ ავკრძალოთ ამა თუ იმ პოლიტიკური პარტიის საქმიანობა, მაგრამ ის, რომ კონკრეტული პირები, აი ამ პოლიტიკური პარტიის ლიდერები, რომლებსაც აქვთ კონკრეტული დანაშაულები ჩადენილი, ხა დღეს ემიჯნებიან ახალაიებს უკაცრავად, მაგრამ ეს იყო მათი გუნდი, დანაშაულებრივი გუნდი. დიახ, ის ადეიშვილი, რომელიც გაქცეულია, არ ვიცი დღეს ვირთხას ვინ შეადარეს იქ უგულავებმა, უგულავამ და მისმა მეგობრებმა, მაგრამ სწორედ ეს გაქცეულები, რომლებიც არიან მათი გუნდის წევრები, მათივე ლიდერები და წაღძრულია მათ მიმართ საქმეები, ეს უნდა იყოს აუცილებლად ბოლომდე მიყვანილი, აუცილებლად მართსაჯულება უნდა შედგეს და იგივე მერაბიშვილის მიმართ 26 მაისთან დაკავშირებით დარწმუნებული ვარ, გამოძიება მივა ლოგიკურ დასასრულამდე. არ ცხვენო და მას იქ რო იდგა დღეს პარლამენტის წინ, ზუსტად იმ ადგილას, სადაც მისი უკანონო ბრძანებით იქ ადამიანები დახოცეს. არ აქვს მნიშვნელობა, რას აცხადებდნენ ეს ადამიანები და რა მოთხოვნები ჰქონდათ. თავარია, რომ გაიცა უკანონო ბრძანება, ჩაიკეტა ყველა გზა და ეს ადამიანები ამოხოცეს და აწამეს და არადამიანურად მოექცნენ. აი ეს არის მერაბიშვილის სახე, ეს არის მათი გუნდის სახე და ნამდვილად ვისაც დანაშაული მიუძღვის, ეს გენდი ვანი იქნება თუ რომელიმე ლიდერი მათი, აუცილებლად მან პასუხი უნდა აგოს. ეს არის ჩვენი პოზიცია. კარგი, და ბოლო კითხვა, გამოძიება უნდა დაადგინოს და სასამართლო მე ვერ გავსჯი ამას. რა თქმა უნდა. და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, საუბრობდით მოსალოდნელ საარჩევნო კამპანიაზე, თქვა თქვენი ოპონენტები უკვე გეგმავენ რაღაც პრაიმერისი ჩატარდეს, თუ არის განსაზღვრული როდის დაიწყებს ერთგვარ საპრეზიდენტო კამპანიას მართველი გუნდი, თუ მიმდინარეობს შიდა პარტიული კონსულტაციები საპრეზიდენტო კანდიდატთან დაკავშირებით და შესაძლოა თუ არა თქვა კოალიცია მათ პრაიმერის პრინციპით დაირჩეს კანდიდატი, თუ დასახელდება ერთიანი კანდიდატი. კოალიცია, რა თქმა უნდა, შეთანხმდება კანდიდატზე, ეს არ არის რთული საკითხი.
Beuri ghirseule adamiani, romelmat sheidzleba is tvirti zidos, ratkma unda mokhteba shetakhmeba da amas gamoatskhadebs am gadatsqvatilebis shesakheb, ratkma unda tavat koalitsiis lideri da chven namdulat ertiani gundi vart ganskhovebit natsionalebisgan martla ver gaigo khalkhma Saakashvilia mati lideri, Merabishvilia mati lideri, Akhalayebi arian mati lideri da Kardavebi da Nu, ese chiar răgază arbitrișel, ba misiotne ba magram. Nu, ese are absolut rad. Ara seriozuli, tweeton tușjere am cola pris. Nu, deșjero des magram. Este drevandeli. Drei cost orat magaliti misero. Cui nu ar tăcem tipo. Sădat aseti meetinge bim șuido biengare moșii. Chat arde ba. Ara vise are și nia me minda. Sazoga dobat. Da vam șuido tuvin me angel da meetingiz gamo. Da ica arbitrișel ne ba tati atasi cati secre biz gamo. Ise ara persar nișnaus. Tchadia nats modrobas răgază procente. Ar uite 0-1 tu 0-0-1, chiar și idle ba ucerdes, magram eset bune privia, amasi n-am dulat arts, sasici arameda n-am dulat, ara nairat ar moaxte se zemocme de bas, cuen sacmiano bazeta, cueni amotane biguax, cueni daliam nisnolovani gegme biguax deha, tu mera bishuli verche daus, im soplis meurneobis programas da, im dalian dit samușaob, sa sa dre soplis meurneobis amministro aketeps, da ieros, im caheti dan gamo ieros, agel ceauides, sa megrelom de da nahoses, Lobby da umușaubele mitebi. Nahos Isrom, diahat se usasormos dati, atasi, bauši mireps upaso, sahem zvanelos, da? Nahos Isrom, namdulat, čuenskoe kanaši, agarik neba, džandacis problema, da, zalijam beuri adamiani, mireps, da, zhovas, da, socialuri proiecte, bi diahat prioritete, ja, čueni ganshoabit madgan. Isini pikrobden, sakutari ojahebis, sakutari švilebis, ketil dreobaze, da, Ivani švili, romac, ori miliardi, uke čado, amkuekni, skuelmokme debaši, memgoni, sirtskuili, Mera bishulebi de Saakashvilebi, Ivani shvili, ase vtkvat, sakmianobaze saubroben, es martla sirtskhvili. Kargi, didi madloba, Manena Kobakhidze saubrobda parlamentidan, didi madloba rom miiget monatsileoba chves gadatsemashi, vitsespikeri Manena Kobakhidze iqo chveni stomari, akhla reklama, reklamis shemdeg ki umtsiresobidan Georgi Vashadze, martveli gundidan Zura Babashidze iknebian, chveni stomrebi dagvelodet. Vrundebit reklamis shemdeg pirdapir eterši da tsarmogidgent umtsiresobis tsarmomadgenels Georgi Vashadzes da ramdenime tsoshi chven chartavt martveli gundidan Zura Babashidzes saqamomshvidobisa zalyan didi madloba saqmad daturtuli dghe iqo tkven faktorat moderatori qavt dghes mitingis da madlobt rom monatsileobt gadatsamashi minda davitsqobit ro tkven piradat tkven gamosloshi tkven gaakhmovanet tu gaazhgeret tu sheleba ase itkvas rom akhali erovnuli mozdraoba iqveba ras nishnavda sitqvebi ragats arerdgorovani shepasebebi moqva am ganzkhadebas იგივე თქვენი ოპონენტების ანუ მართველი გუნდის მხრიდანაც ამ თუ შეიძლება რომ განმარტოთ რას ნიშნავს ახალი ეროვნული მოძრაობა ეს არაერთგვაროვანი შეფასებები მოყვა თუმცა მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ დავიწყეთ ახალი ეროვნული მოძრაობა რომელიც უნდა იყოს ზეპარტიული მოძრაობა ეს არ არის ნაციონალური მოძრაობის მოძრაობა მხოლოდ და მხოლოდ ან რომელიმე პოლიტიკური ჯგუფის მოძრაობა მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ეს ეფუძნება სამ მნიშვნელოვან პრინციპს რომელსაც ჩვენ თავაზობთ მთლიანად საზოგადოებას ეს არის ეროვნული სახელმწიფოებრივი თავისუფლება პიროვნების და ეკონომიკური თავისუფლება უფლება და განვითარება და საქართველოს მოდერნიზაცია და გლობალურ სამყაროში საქართველოს ადგილის კარგად დანახვა და გააზრება თითოეული ჩვენგანისთვის. ჩემთვის თვითონ ეს მოძრაობა არის ყოველდღიური საქმის კეთება ზოგადად საქართველოსთვის, მაგრამ მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით და ალბათ ეს იყო გარკვეული და მნიშვნელოვანი შეცდომა ჩვენი ხელისუფლების დროსაც. ჩვენ მქონდა კონკრეტული ხედვა, თუ საით უნდა წასულიყო ქვეყანა და როგორ უნდა განვითარებულიყო ქვეყანა. მაგრამ ჩვენ ვერ გავხადეთ საზოგადოება ამის თანამოზიარე. ანუ თითოეულ მოქალაქეს, თითოეულ ადამიანს, საქართველოში მაცხოვრებელ ადამიანს ვერ აუხსენით კარგად, თუ რაზე ქონდა საუბარი. ანუ ნაკლები კომუნიკაცია ქონდათ, ფიქრობთ, თუ ვერ გავხადეთ. რა თქმა უნდა, ნაკლები კომუნიკაცია ქონდა ერთი მხრივ, მეორე ძალიან ასე ვთქვათ, მიზანმიმართულად გვინდოდა სწრაფად გაგვეკეთებია სხვადასხვა რეფორმები. საქართველოს სრულად სხვა განვითარების სივრცეში გადაგვეყვანა, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ დღეს გვაქვს ფანტასტიკური შესაძლებლობა. პირადად მე ვფიქრობ, რომ აქვს ძალიან დიდი შესაძლებლობა იმის და ჩვენს თითოეულ ჩვენთაგანს აქვს შესაძლებლობა, რომ ოპოზიციაში ვართ.
არავარ ხელისუფლებაში და უკვე ქვემოდან ზემოთ ვიმუშაოთ ამ ყველაფერზე. Თუ ადრე ზემოდან ქვემოთ ვაკეთებდით ამ ყველაფერს, დღეს ქვემოდან ზემოთ ვიმუშაოთ. Ანუ ზუსტად ჩვენ ოპოზიციაში ყოფნა შეიძლება ესე იყოს. Იცით რა, მარტივი არ არის იქიდან გამომდინარე, როცა შენ ყოველდღურად საქმის კეთებას ხარ მიჩვეული, ძალიან რთულია შემდეგ გადაერთო ასე ვთქვათ სხვა რეალობაში. Მარტივი ნამდვილად არ არის, მაგრამ მეორე მხრივ ესეც არის ძალიან დიდი გამოწვევა, რომელიც ჩვენ გვაქვს. Ანუ რა, წარმოიდგინეთ ჩვენ რას ვაპირებთ. Ჩვენ გვინდა რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა მოქალაქეს, ყველა ოჯახს ვესაუბროთ ახალ საქართველოზე, რომელიც ერთად უნდა ავაშენოთ და როგორ მივიდეთ აი ამ ახალ საქართველომდე. ეს არის განვითარებული საქართველო, ეს არის დასაქმებული საქართველო, სოციალურად უზრუნველყოფილი საქართველო, საქართველო, რომელსაც გლობალურ სამყაროში აქვს თავისი ადგილი. აი ეს უნდა წარმოვიდგინოთ, ეს ხედვა უნდა შევიქმნათ თითოეულ ჩვენგანმა. Და მეორე ყველაზე დიდი ამოცანა რაც გვაქვს, თითოეულ მოქალაქეს უნდა დავანახოთ და მათთან ერთად უნდა დავინახოთ მათი ადგილი ამ ახალ საქართველოში. ჩვენ არ შეგვიძლია და არ გვაქვს იმის უფლება, რომ ვიღაც გარედარჩეს ამ პროცესებისგან და ვიღაცამ თავისთავად ვერ აღმოაჩინოს იმ საქართველოში, იმ ასე ვთქვათ ახლებურ ხედვაში და იმ ახალ განვითარების პროცესში, რომელსაც ჩვენ ვქნით ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ რაიონების მიხედვით, ოჯახ-ოჯახ ვივლით და შევხვდებით თითოეულ ადამიანს. Მე მაგალითად უკვე დავიწყეთ მუშაობა ახალგაზრდებთან, დავიწყეთ ცალკე ქალებთან მუშაობა, დავიწყეთ სხვადასხვა ასაკის ადამიანებთან მუშაობა და ყველას მოუწოდებ და ვთხოვრო, მოდით ვიმჟელოთ. Უბრალოდ ვიმჯელოთ, რა გვინდა მომავალში და როგორ მიდის აი იმ ჩვენს მომავალამდე გზა. აი მაგალითად იგივე საგარეო ვექტორი, რაზეც იყო საუბარი. ეს არც ერთ შემთხვევაში არ არის ზიზღი რუსეთის მიმართ. ახალი ეროვნული მოძრაობა. ეს არის პრინციპული პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში, როცა ჩვენ დავემსახურებთ პატივისცემას, რისი საბოლოო შედეგიც იქნება ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. იგივე ავიღოთ თუნდაც ბოლო 6 თვის მანძილზე ძალიან ცუდი აი ეს ზიზღის დაპირისპირების რიტორიკა, რომელიც ჩვენ გვაქვს. ამის ადგილი არ შეიძლება იყოს საქართველოში. ჩვენ ძალიან ასე ვთქვათ გვიყვარს ყველა ჩვენი ქვეყანა და ზუსტად სიყვარული უნდა იყოს საფუძველი იმის, რომ ჩვენ ერთად ვიმუშაოთ. აი, აქედან გამომდინარე მინდა სწორედ გითხოთ, ერთად ვიმუშაოთ, თქვენ თავად ამბობთ და თქვათ, ახალი საქართველო უნდა შევკრათ, ეს როგორ მოხდება მთავრობასთან თანამშრომლობის გარეშე, ხო, როცა ხელისუფლებაში მოქმედი პირები სინერგია. სწორედ ეგ მინდა გითხოთ, ანუ დღევანდელი დღის მიზანი, ნინო, ჩვენ რო ვიკრიბებოდით მანამდე, თქვენ ამბობთ, მაგრამ ეგო მართველი გუნდიდან ისმის, რომ არა, მოდით ესე ვთქვათ, რა, დღეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი დღე, იმიტომ რომ ჩვენ აქამდეც ვამბობდით იგივე ეკონომიკურ პრობლემებთან დაკავშირებით. არაერთ გზის შევთავაზეთ მთავრობას, რომ არ გვინდა კამერები, არ გვინდა საერთოდ გარეშე პირები. მოდი უბრალოდ დავჯდეთ და ვიმჟელოთ. თუ თქვენ ჯერჯერობით ვერ ჩამოაყალიბეთ ხედვა ეკონომიკური განვითარების ქვეყნის, ჩვენ იქნებდა გვაქვს გამოცდილება და ცოდნა უკუთ. უბრალოდ შემოგთავაზეთ ჩვენ რა თამაზე თქვა, მაგრამ სამჯაროდაც მივიდეთ უარით და მქონდა ხოლმე საუბარი ამასთან დაკავშირებით და იცით რა პასუხი იყო, რომ თქვენ 9 წელი იყავით ხელისუფლებაში, ეხლა შევარდეთ ხელისუფლებაში თქვენს გამოცდილებას და ამბობთ, რომ ანუ 9 წლის მანძილზე ბევრი შეცდომა გქონდა, რა თქმა უნდა შეცდომა გქონდა, ვინც მუშაობს, იმას ყოველთვის შეცდომა მოსდის. შეუცდომელი არის ის, ვინც არაფერს აკეთებს. ეს ცალსახათესი არის. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ უზარმაზარი ცოდნა და გამოცდილება დაგვიგროვდა, ხო, ამ წლების მანძილზე. ის, რომ დღეს მართლაც ყოველდღურად სამუშაო ადგილები იკარგება და არ იქნება, ეს პრობლემა არ არის ქვეყნისთვის. ეს სწორედ იმ ახალი ხედვისთვისაც პრობლემაა და სწორედ მომავალი განვითარებისთვის პრობლემაა. ზუსტად ამიტომ არის, რომ დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ანგარიშ გასაწევი ძალა ვართ, არა ვართ მარტო 53 თუ 14 ადამიანი, ვინც პარლამენტში ვსხედვართ, ან არა ვართ მხოლოდ და მხოლოდ რამოდენიმე ათეული ადამიანი, რომელიც საუბრობთ ხოლმე ტელევიზიით. ვართ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც ძალიან ცალსახა ხედვა გვაქვს თუ ქვეყანა როგორ უნდა გავითარდეს. და ჩვენ გვინდა, რომ ზუსტად აი ამ პრინციპებზე ვიმჟელოთ და ამ პრინციპებზე ვიმუშაოთ. მე იმედი მაქვს, რომ დღევანდელი დღე იქნება საწყისი იმის, რომ აღარ გვექნება უაზრო რიტორიკა და უკვე გვექნება ძალიან კონკრეტულ თემებზე სიღრმისეული მსჯელობა. ამაზე მართველი გუნდის წარმომადგენელსაც ვკითხავთ, მაგრამ მე მანამდე მინდა ვკითხოთ, თქვენ თქვით, რომ ამ მოძრაობაში შედის ყველა, ანუ ეს იქნება ბევრად უფრო ფართო. შესაძლოა იგივე კოალიციაში შემავალი ძალები თუ მოხდა თქვათ ან მათი, რა ვიცი, გამოყოფა მერე ამ ძალიდან რაღაც მომავალში იყოს თქვენი პარტნიორი და მოძრაობის წევრი. ამ ახალი ეროვნული მოძრაობის წევრი შეიძლება გახდეს აბსოლუტურად ყველა. კარი, ყველასთვის ღია. ეს ჩემი საკუთრება არ არის, ეს არც ნაციონალური მოძრაობის საკუთრება. ჩვენ გვინდა, რომ აი ეს საერთო ხედვა, საერთო პრინციპები ჩამოვაყალიბოთ, თუ როგორი უნდა იყოს ქვეყანა. მერე ვიკამათოთ, მოდით თუნდაც პოლიტიკის თვალსაზრისით ვიკამათოთ, რომელი პოლიტიკა უკეთესია, როგორი პოლიტიკა უკეთესია, რომ ჩვენ მივიდეთ აი იმ ჩვენ მიზნამდე, რაც ჩვენ გვაქვს. აი აქედან ჩვენ გვინდა, რომ ცოტა სხვაგვარად, ცოტა უფრო ზემოდან გლობალურად შევხედოთ ქვეყნის განვითარებას და არ ვიყოთ რაღაც წვრილ-წვრილ საკითხებზე, ასე ვთქვათ, ფოკუსირებული და დამოკიდებული. სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ გვინდა, რომ
ვითანამ შობლოთ ჩვენ გვინდა რომ ერთად ვიმუშაოთ ჩვენ გვინდა აგერ ზურა აბაშიძესთან მქონდა საუბარი სანამ სტუდიაში შემოვიდოთ რა თქმა უნდა გვინდა რომ მეტი საუბარი გქონდეს და მეტი ვითანამ შობლოთ და ვიმუშაოთ იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენი მუშაობის შედეგი უნდა მიიღოს თითოეულმა საქართველოს მოქალაქე დღეს ხალხს უჭირს და სამწუხაროდ დღით დღე უფრო და უფრო უჭირს ჩვენ გვინდა რომ ძალიან სწორ გზაზე დავდეთ მაგრამ არ შეიძლება რომ ახალ ეროვნულ მოძრაობაში ასევე ერთი რაღაც უნდა გავითვალისწინოთ სიმართლეს თვალები უნდა გაუსოროთ და ისიც უნდა ვთქვათ რომ ერთი ხელის მოსმით საქმე არ გვარდება სამწუხაროდ ძალიან რთულია რომ ხო რთული გზაა ეს გასავლელი თუმცა ეს არის ის გზა რომელსაც ჩვენ ილიაც გვეუბნეოდა ყველა გვეუბნეოდა და სწორედ აი ეს უნდა გავიაზროთ ყველამ და აი ეს უნდა დავინახოთ და ამაზე უნდა ვითანამშრომლოთ უნდა ვითანამშრომლოთ აი ეს არის ყველაზე მთავარი კარგი მე მინდა კიდევ პარტიასთან დაკავშირებით კი დღეს გაისმა ესეთი განცხადებები რომ განახლებული ნაციონალური მოძრაობა ერთ-ერთ გამოსვლაში. რას ნიშნავს განახლებული? ეს რაღაც სხვა პოლიტიკური პროგრამა და მიზნები შეიძლება უცებ ჰქონდეს ამ პარტიას თუ შესაძლოა სახეები ან დაემატოს ახალი სახეები ან ახალგაზრდა თაობა მათ შორის თქვა თქვენ წარმომადგენლებმა რაღაც გარკვეული არ ვიცი უფრო წინ წამოიწიოს და რაღაც ძველმა სახეებმა უკან გადაიწიოს შესაძლოა რაღაც რებრენდინგი ერთგვარი მოხდეს პარტიაში. ახალი ნაციონალური მოძრაობა ნიშნავს თავისი ახალი ფუნქციის დანახვას ქვეყნის განვითარების თვალსაზრისით. სწორედ ეს არის. თქვენ საუბრობთ ლიდერებზე, ახალ სახეებზე. რა თქმა უნდა, ეს უნდა მოხდეს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენთან დაიწყო და აუცილებლად იქნება, ეს არის შიდა პარტიული დემოკრატია. რაც უფრო და უფრო თუნდაც პრაიმერიზე, რომელზეც თქვენ აქ ქონდათ საუბარი ჩემ სტუდიაში შემოსვლამდე. აი ესეც არის იმის მაჩვენებელი, რომ ჩვენ გვინდა, რომ თითოეული ადამიანი, ვინც არის ჩვენი პარტიის წევრი, ჩვენი პარტიის აქტივისტი, მათ მიიღონ მონაწილეობა აი ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესებში და მათ გამოკვეთონ ახალი ლიდერებიც, ახალი სახეებიც და ის ადამიანები, ვისაც მეტად ანდობენ თავის ქვეყნის ბედს და შემდეგ უკვე ამ ყველაფრით წავიდე აუცილებლად განახლებები იქნება ბევრი ახალი ადამიანი ათასობით ადამიანი მოდის ჩვენთან და საუბრობს სხვადასხვა საკითხებზე ეს არის ხალხი რომელსაც უნდა მიიღოს მონაწილეობა ქვეყნის აღშენებლობის პროცესში. შესაძლოა თუ არა შეიცვალოს იგივე ლიდერებს გულისხმობ, ვიდრე გასაგები ახალი სახეები, მაგრამ შესაძლოა რა ვთქვათ, ლიდერები შეიცვალოს ამ პარტიის. რა თქმა უნდა, ყველაფერი შესაძლებელია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ჩვენ საუბრობთ შიდა პარტიულ დემოკრატიაზე. ჩვენ საუბრობთ არა რამოდენიმე ადამიანის მიღებულ გადაწყვეტილებაზე, არამედ საუბრობთ მთლიანად ამ მრავალი ათასი ადამიანის მიღებულ გადაწყვეტილებაზე, რომლებიც ჩვენი პარტიის წევრები არიან. რა თქმა უნდა, ყველაფერი შესაძლებელია. თუ ხვალ ვინმე ჩათვლის ნაციონალურ მოძრაობაში, ან უმრავლეს ნაციონალურ მოძრაობაში ჩათვლის, რომ მე არა ვარ ის ადამიანი, ვინც შეიძლება მათი მოსაზრებები წარმოვადგინო ზოგადად პოლიტიკურ ასპარეზზე, მაშინ მე უკან უნდა დავიხიო აუცილებლად. ეს ცალსახა პროცესია, ეს არის ჯანსაღი პროცესი და ეს არის ნებისმიერი პარტიისთვის დამახასიათებელი პროცესი. ეს აუცილებლად მოხდება. შესაძლოა რამეს ან ვინმეს და დავასრულებ ამ თემას, გაემიჯნოს ნაციონალური მოძრაობა. გამიჯნით, მოდით ესე ვთქვათ რა, ჩვენ არ ვაპირებთ და ჩვენ 1 ოქტომბრის მერე კიდევ ერთხელ დავამტკიცეთ, რომ ჩვენ ვართ ერთიანები, ჩვენ ვართ საკვაკ საკმაოდ ყარი პოზიცია. და ჩვენ არ ვაპირებთ გავემიჯნოთ ჩვენ თვითონ ვიღაცას ან არ ვიცი გავრიცხოთ ვინმე ჩვენი პოლიტიკური მოძრაობიდან. გარკვეულ ეტაპზე ზოგი უფრო აქტიურად არის ჩართული პოლიტიკურ ცხოვრებაში, ზოგი უფრო პასიურად და ასე ვთქვათ უკანა სამუშაოს ასრულებს ამ პროცესში. შესაბამისად ეს არის ზუსტად ჯანსაღი პროცესი და ჩვენ ვფიქრობთ რომ ახალ ეროვნულ მოძრაობაში სწორედ აი ესეთი პოლიტიკური მოძრაობები უნდა იყვნენ და სწორედ აი ასეთი ტიპის პოლიტიკური პარტიები უნდა არსებობდნენ. ჩვენ გვაქვს გამოწვევა დღეს ნაციონალურ მოძრაობას რომ უნდა შევქმნათ ახალი ტიპის პოლიტიკური პარტია, ოპოზიციური პოლიტიკური პარტია, რისი პრეცედენტიც სამწუხაროდ საქართველოში დღემდე არ ყოფილა. ბევრი რამე ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის დროს პირველად მოხდა საქართველოში და ასევე ბევრი რამე ჩვენი ოპოზიციაში ყოფნის დროს პირველად მოხდება საქართველოში. ჩვენ ვიქნებით პარტია, რომელიც კონკრეტულ პროექტებს შევთავაზებთ მომავალში და უფრო მეტს და მეტს შევთავაზებთ ხელისუფლებას განსახორციელებლად, რომ კონკრეტული ადამიანების პრობლემა იყოს უფრო მეტად გადაჭრილი. მადლობა, მე მინდა რომ პირდაპირ ეთერში მართველი გუნდის წარმომადგენელი ჩართო და შემდეგ ბოლოს რა თქმა უნდა თქვენთანაც რამდენიმე კითხვა კიდევ მაქვს. ზურაბ აბაშიძე მართველი გუნდიდან გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამოში დავისა ბატონ ზურაბ, ძალიან დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ თქვენს გადაცემაში. და პირველ რიგში ბუნებრივია თქვენთანაც დავიწყებ დღევანდელი დღე 19 აპრილი იყო დღეს გადაჭარბებული მოლოდინის შექმნა ნაციონალურმა მოძრაობამ. თქვენ გააკეთეთ ესეთი ტიპის განცხადება მიტინგამდე. როგორია თქვენი შეფასება უკვე აქციის შემდეგ? საღამოშვიდობის ნინო, მიერესალმები. ჩვენ ტელემაყურებელს მე პირველ რიგში სანამ თქვენ შეკითხვას გავცედე პასუხს მინდა პირველი მოუხადო, გადაუხადო უბრალოდ. დიდი მადლობა საზოგადოების იმ ნაწილს,
იმ ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლებს, რომლებმაც, რომელსაც აქვს სერიოზული ანტაგონიზმი, იგივე ნეგატიური დამოკიდებონ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, რომელმა დღეს გამოიჩინეს სრულიად სახელმწიფოებრივი დამოკიდებულება ამ საკითხისადმი, რასაც 19 აპრილის აქცია ქვია. Da, არანაირად არ გამწვავდა, არანაირი ვითარება ამ შემთხვევაში. Ამავდროულად, განსაკუთრებული მადლობა იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს მინდა გადაუხადო პირველ რიგში, იმიტომ რომ მათ ძალიან მაღალ პროფესიონალურად ჩაატარეს ის ყველაფერი, რაც მათ ევალებოდა და დღეს კიდევ დადასტურდა ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ქვეყანაში არის ევროპული დონის უწყება, რომელიც აი ესეთ მნიშვნელოვან საკითხებს ქვეყანაში არეგულირებს და ამისთვის კიდევ ერთხელ მინდა გამოხატო ჩემი პირადი მოქალაქეობრივი მადლიერება და დამოკიდებულება. ახლა რაც შეეხება ამ დღეს, რომელიც დღეს ჩვენ ვნახეთ და ფაქტორად პირველი ოპოზიციური შეკრება იყო არჩევნების შემდეგ, რაც თქვენ მოყვეთ ხელისუფლებაში. კი, ბატონო, დღეს უბრალოდ მე ამას დავარქვი, ეს იყო პარტიული ყრილობა, ეს იყო პარტიული შეკრება, რაშიც ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავდა პირიქით ჩემთვის. Ძალიან ჩვეულებრივი ამბავია და შესაძლებელია რომ მომავალში ესე იყოს, ამაში განსაკუთრებულს ვერაფერს ვერ ხედავ, იმიტომ რომ თვლით რომ პარტიები ქვეყანაში უნდა იყვნენ და არჩევნების შემდეგ ნაციონალური მოძრაობა ცდილობს და ბუნებრივია არა მარტო თქვა დეპუტაციისა რომელიც ყავს პარლამენტში წარმოდგენილი, იგივე მოქმედი პრეზიდენტი დღეს, იგივე მერი და ასე შემდეგ დედაქალაქის და სხვა თანამდებობის პირები, რომელიც ფაქტიკულად ხელისუფლებას წარმოადგენენ და ადმინისტრაციულ რესურსებს, რა თქმა უნდა, ეხმარება მათ წარმოადგენეს ის, რომ არ არის მარტო დეპუტაცია და ყავთ ხარდამჭერები. ამავდროულად მინდა ხაზი გაუსვა იმ მომენტსაც, როდესაც მე უყურებდი ტელეეკრანებზე, ტელეეკრანებიდან და დავინახე ადამიანები, რომელსაც ბალე ბევრი ჩემთვის ნაცნობი ადამიანი იყო, რომელიც მუშაობენ მერიის სამსახურებში, საკრებულოში და ასე შემდეგ. იმ ადამიანების ქონდათ განცდა იმისა, რომ უნდა მისულიყვნენ იქ, იმიტომ რომ გარკვეულად არიან ვალდებულები, ეს მეთოდი, რომელსაც ნერგავდა ნაციონალური მოძრაობა ამ შემთხვევაში იძულებით მიყვანას ხალხის, ეს ფაქტი მე ვფიქრობ, რომ იძულებით. კი, რა თქმა უნდა, ეს ჩემი პირადი დამოკიდებულება ამ საკითხსადმი, იმიტომ რომ ეს ესე არის დანერგილი მათთან და მიყვანა, ეს არ იყო სოლიდარული ჩემი დანოსახედით და დავინახეთ ეს აშკარად, იმიტომ რომ იყო ხალხი, როდესაც მივიდნენ, იმიტომ რომ დღეს 2014 წლამდე არის გარკვეული ვადა და ამ ხალხს არ უნდა რომ სამსახურები დაკარგონ და არიან გარკვეულწილად ძევლობაში იყვნენ ნაციონალური მოძრაობის და დღესაც ეს გრძელდება. ამიტომ ეს არის უბრალოდ ფაქტი და მეტი არაფერი ჩემთვის. უბრალოდ ეს ადამიანები მივიდნენ იქ და გამოხატეს თავიანთი გარკვეულწილად სოლიდარობა არა, არამედ უბრალოდ რომ არიან იმ სამსახურის ნაწილი, მუშაობენ და მე მინდა ყველას უთხრა რომ ისინი ისევ გააგრძელებენ მუშაობას სამსახურებში ჩვენი შემდგომი არჩევნების შემდეგ. დარწმუნებული ვარ ქართული ოცნება შემდგომ არჩევნებში აუცილებლად გამოიმარჯვებს, ეს იქნება საპრეზიდენტო თუ თვითმმართველობის. ამიტომ მე პირდაპირ მინდა უთხრა რომ მათ არაფერი არ ემუქრებათ, იმიტომ რომ ყველა პროფესიონალი და გამოცდილი კადრები ჩვენ შევინარჩუნეთ მიუხედავად მათი პარტიული კუთვნილებისა და იძულებისა გარკვეულწილად, როდესაც ისინი იყვნენ ძევლობაში, იმიტომ რომ აგრძელებენ მუშაობას, ეს არის ძალიან პრინციპულად მნიშვნელოვანი ჩვენთვის და ეს ასეც იქნება. ხა რა შეეხება თავად აქციის იდეას, რომელზეც იყო საუბარი, რომ ეს იქნება ევროპულ არჩევანთან დაკავშირებით. ეხლა იცით რა, ეს ყველაფერი არის ძალიან უტრირებული, მე მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ამაზე ჩვენ ძალიან ბევრჯერ ვისაუბრია, გვითქვია კიდევაც, პარლამენტმა მიიღო კიდევაც მნიშვნელოვანი დადგენილება ევროპულ კურსთან დაკავშირებით და არავინ არ აპირებს ამ საკითხიდან გვერდზე გადახვევას, იმიტომ ეს არის ქართველი ხალხის არჩევანი, ძალიან დიდი ხნის წინ გაკეთებული. ნაციონალური მოძრაობა ცდილობს, რომ ეს თემა რატომღაც მონოპოლიზაცია მოახდინოს ამ საკითხის და მიითვისოს, მაგრამ მე კარგად მახსენდება ამავდროულად ნაციონალური მოძრაობის მხრიდან მათი შეთავაზება საზოგადოებისაც, რომ სინგაპური არის საუკეთესო მაგალითი სახელმწიფოებრივი მოწყობის, ეს უბრალოდ როგორ იყო ერთმანეთთან თანხვედრა შეერთვის ყოველთვის გაუგებარი იყო, იმიტომ რომ სინგაპურიზაცია იყო გზა, რომელსაც თავაზობდა სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა მაშინ. ამავდროულად საუბრობდა, რომ ჩვენ ევროკავშირის წევრები უნდა გამხდარიყავით, ეს ჩვენთვის ყოველთვის გაუგებარი იყო და დღეს რა თქმა უნდა ამ თემაზე ისინი არ საუბრობენ. ამიტომ ძალიან უხერხულიც არის, რომ ამ თემის რაღაცა მანიპულირება, იმიტომ საზოგადოების ძალიან დიდმა ნაწილმა დღეს
خالخمه. ძალიან კარგად იცის რა პოლიტიკურ ძალასთან ქონდა მას საქმე 9 წლის განმავლობაში. როგორ იდევნებოდნენ ადამიანები, როგორ იყვნენ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩაყენებული თითოეული მოქალაქე, რომელსაც ელემენტარულად გამოხატავდა ოპოზიციურ აზრს მაშინდელ წყობაში. ეს არის ძალიან სავალალო მდგომარეობა. დღეს მე უნდა ვთქვა, რომ ცხოვრობ ძალიან თავისუფალ სახელმწიფოში, სადაც ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას, მათ შორის ნაციონალურ მოძრაობას, შეუძლია გამოხატოს თავისი შეხედულება, ჩაატაროს აქცია. Არის ძალიან სერიოზულად მომზადებული სახელმწიფო სტრუქტურები, შინაგან საქმე და სამინისტროდან დაწყებული ყველა სხვა, რომელიც ათ არის უზრუნველყოს კანონის უზენაესობა ქვეყანაში. Ეს არის ძალიან პრინციპულად მნიშვნელოვანი ჩვენთვის. Და რა ის, როდესაც ჩვენ ვიკრიბებოდით ნინო და ძალიან ძიმედ გვდევნიდნენ ჩვენ, იმის გამო, რომ განსხვავებული პოზიცია ჰქონდა ქვეყანაში, იმის გამო, რომ ჩვენ გვინდოდა დემოკრატია სახელმწიფოში, ჩვენ გვინდოდა თავისუფალი ცხოვრება სახელმწიფოში, ჩვენ ვიყავით დევნაში, ვიყავით, იჭერდნენ ჩვენ თანამოაზრეებს, ვცემდნენ და ვიყავით ძალიან ძიმე მდგომარეობაში. ეს რა თქმა უნდა, ეს იყო, მაგრამ ეს არ არის თავი. თავი არის, რომ დღეს ჩვენ დავასრულეთ ეს ესეთი ტიპის მართველობა საქართველოში დასრულდა. ეს არის ქართველი ხალხის მონაპოვარი და ახალი თავრობებზე სწავლით, თქვათ, მართლმა გუნდმაც არ უნდა დაუშვას და მთავრობამ, თქვათ, ანალოგიური შეცდომები უფრო წინ წავიდეს ქვეყანა და იგივე თქვათ, რომ თქვენ როდესაც საუბრობდით, რომ რაღაც ძევლობაში არიან და თქვათ, მიყვანილები იყვნენ იძულებით აქციაზე. დღეს ლევან ბერძენიშვილმა გააკეთა განცხადება, რომ მკვდრების მიტინგზე ცოცხალი კედელი გააკეთა, ვისმინეთ განცხადებები, რომ ცოცხზე კაცი იყო დღეს გამოს. აი ესეთი განცხადებები როცა კეთება, არ ფიქრობთ, რომ ესე ვთქვა, ანალოგიური შესაძლოა შეცდომები ან მეთოდების გამოყენება, ვთქვა, რაზეც თქვენ ამ წუთას საუბრობდით, რომ ხელისუფლება ოპონენტებს ასე ექსპერტობდა ასეთი განცხადებებით? Არა, ეს არის განცხადებები პოლიტიკური. ამ შემთხვევაში ეს არის გემოვნების სამ ამბავი, ვის მოწონს, ვის არ მოწონს. საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს არ მოწონს ნაციონალური მოძრაობა, მოდით ესე ვთქვა, დღევანდელი ყველანაირი რეიტინგები ამას ძალიან ცატყობს და აჩვენებს, რომ მათი რეიტინგი ძალიან დაბალია, მიუხედავად იმისა, რომ ისინი ცდილობენ, რომ ქვეყანაში წარმოაჩინონ თავიანთი თავი ოპოზიციურ ძალად, რაც ჩემთვის პირადად, როგორც მართველი ძალის წარმომადგენლისთვის მისაღებია და ჩემთვის კარგიც იქნება, რომ ამ პოლიტიკურმა ძალამ სწორგზაზე დააყენოს თავიანთი პოლიტიკური მიმართულება და არ გამარგინალდეს, მოდით ესე ვთქვათ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ოპონირება გვიწევდეს პოლიტიკური ძალა ქვეყანაში და იმ მნიშვნელოვან კანონმდებლობაზე, რომელზეც დღეს ჩვენ მუშაობთ, მაგალითად დღეს ჰქონდა საპარლამენტო ცხოვრება. ჩემთვის ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ამ პარტიის, ამ ძალის წარმომადგენლები დასწრებოდნენ დღევანდელ სხდომას, ქონოდა იქ საუბარი ძალიან მნიშვნელოვან კანონებზე, როგორიც არის შრომის კოდექსი, როგორიც არის საკონსულო სამართლის შესახებ კანონი და სხვა მნიშვნელოვან კანონებზე. სწორედ ეს არის, მათ შეეძლოთ, რომ გარკვეული ნაწილი თავიანთი დეპუტაციისა, რომელიც არ არის ახლა აუცილებელი, ახლა ყველა იყოფილიყო, ეს არის ჩემი მოსაზრება, დასწრებოდნენ და გაგვემართა დებატები, რომ საზოგადოებას და ხალხს პირველ რიგში აინტერესებს ის ქვეყანა როგორ წავა წინ. აქ საუბრობდნენ ჩვენი კოლეგა ამ შემთხვევაში ბატონი ვაშაძე, იგივე ბატონი მერაბიშვილი, რომ ჩვენ შეცდომა დაუშვით ის, რომ თითქოს ხალხთან არ მივედით, სწორე კომუნიკაცია არ ქონდა, არ მივიტანეთ ის, რასაც ვაკეთებთ. მოდი შევხედი, მაგრამ თქვენ სამწუხაროდ ხალხთან კომუნიკაცია არ ქონდათ. თქვენ ქონდათ მხოლოდ ერთადერთი კომუნიკაცია ის, რომ თქვენი თავი დააყენეთ ხალხზე მაღლად. ჩვენ ჩათვალეთ, რომ თქვენი ხელისუფლება იქნებოდა მუდმივად. თქვენ არ გაინტერესებდათ ხალხის ბედი, თქვენ არ გაინტერესებდათ როგორ ხოვდა მოქალაქეები. ეს არის სამწუხარო შედეგი, რომელიც დღეს ჩვენ როგორც მემკვიდრეობა მივიღეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემები დაგვხვდა, მინდა გითხრათ რა. სოციალური საკითხები, რომელიც დღეს მუშაობაში მიმდინარეობს და იჭრება, პენსიებისთან დაწყებული სოციალური დახმარებით. იგივე სკოლის მოსწავლეები, რომელიც და მშობლები და ოჯახები, რომელიც მომოაწრიდან თლიანად უფასოდ მიიღებენ წიგნებს. იგივე სოფლის მეურნეობა, იგივე ის ვარდის სასოფლო სამეურნეო ბარათები, რომელსაც დღეს ასე მნიშვნელობად ახორციელებს თავრობა. ეს არის ის პროექტი, რომელიც დღეს ძალიან სასიცოცხლო მნიშვნელობის არის ქვეყნისთვის და დასაქმება, რომელზეც ესე ძალიან გულდასმით საუბრობენ ჩვენი ოპონენტები, სამწუხაროდ იმ პერიოდში ვერაფერი ვერ გადაწყდა და ჩვენ მოდით ესე ვთქვათ, 6 თვეა, მეექვსე თვეა რეალურად რაც ხელისუფლებაში ვართ. მაგრამ პირველი რაც ქვეყანაში გაკეთდა, ეს არის, რომ ქვეყანა მიიღო მოქალაქეებმა თავისუფლება.
იღეს ხალხმა ის რომ ჯერა მომავლეს. არ არის შიში იმისა რომ ხვალინდელი დღე იქნება მათთვის ძიმე და სავალალო. რა სამწუხაროდ იყო წინა ხელისუფლების პირობებში პოლიცია მთლიანად განთავისუფლდა პოლიტიკური წნეხისგან, ყველა სამსახურები თავისუფალია, ადამიანები ცხოვრობენ თავისუფლად და არ იდევნებიან პოლიტიკურ ნიშნებს. ძალიან ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზურაბ, ერთი ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობაზეც იყოს უსაუბარი, შესაძლოა დაიშალოს რებრენდინგზე ასე შემდეგ, ასეთივე საუბრები ხშირად ისმის კოალიციასთან მიმართებაშიც. Ამიტომ თქვენც მინდა კითხოთ, წინ არჩევნებია შესაძლოა თუ არა, თქვა, ანუ კოალიციას ეყოლება თუ არა ერთიანი კანდიდატი, ამ საპრეზიდენტო კანდიდატის ირგვლივაც სულიყო შეკითხვები და იქნება თუ არა, თქვა, კოალიცია ასე ერთიანად წარმოდგენილი თუნდაც საპრეზიდენტო არჩევნებზე, როგორ ფიქრობთ? კოალიცია არის ერთიანი გუნდი. ეს არის ადამიანებისგან შეკრული სხვადასხვა პარტიული ნიშნით შეკრული გუნდი, რომელსაც აქვს ძალიან კაფიო ვალდებულებები საზოგადოების წინაშე აღებული. ჩვენთვის მთავარი ეს არის. ჩვენ არ ცხოვრობთ ჩვენი ვიწრო პარტიული ინტერესებით და ჩვენი ვიწრო პარტიული პარტიკულარული თემებით. ჩვენი მთავარი მიზანია, რომ ქვეყანა წავიდეს წინ, ხალხმა იგრძნოს კეთილდღეობა და ქვეყანა განვითარდეს. აქედან გამომდინარე, ჩვენ მივახსევთ იმას, რომ თქვენ თვითონ დაინახავთ, რომ ძალიან უახლოეს მომავალში ქართულოსნებას ეყოლება ერთიანი კანდიდატი საპრეზიდენტო არჩევნებში, რომ მართვა დარწმუნებული საზოგადოების მაღალინდობა ექნება და აუცილებლად გაიმარჯვებს და შემდგომი არჩევნების მინდა დაგარწმუნოთ, რომ ქართული ოცნება, როგორც პოლიტიკური კოალიცია ერთობა ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით გაუწევს ქვეყანის წინსვლას და ჩაუდგება ამას სათავეში და ესეც იქნება. ეს არის რეალობა და ამაში მინდა ყველა დავარწმუნოთ და ესეც იქნება. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიიღეთ მონაწილეობა გაცემაში. წარმატებებს გისურვებთ. ზურაბ აბაშიძე ქართული ოცნებიდან და მართველი გუნდიდან მონაწილეობდა ჩვენს გადაცემაში და ბატონ გიორგისთან განვაგრძობ, ცოტა დრო გრჩება, მაგრამ მინდა რამდენიმე კითხვაზე დასვა მოვას, რომ ერთი თქვენი ოპონენტებიდან გამომდინარე კითხოთ, საუბრობდა ზურაბ აბაშიძე გასულ წლებზე, როდესაც ოპონენტები ვთქვათ მუდმივი ზეწოლის ქვეშ იყვნენ, მათ არ ქონდათ თავისი აზრის გამოხატვის თავისუფლად საშუალება და ასე შემდეგ, რო აღარ გამომეორო ზურაბ აბაშიძის განცხადებები. მე ყველას დიდი პრობლემა რა ჩვენ გვაქვს და იგივე პრობლემა გრძელდება ახლა სამწუხაროდ, რაც მოვისმინე, ეს არის, რომ ხელისუფლებას არ უნდა და უმრავლესობას არ უნდა, მათ შორის ზურასაც არ უნდა რეალობას გაუსწოროს თვალი. აქ არ იყო დღეს, აქ არ იყო დღეს და დაგასრულებინებ. ძალით მოყვანილი. ეს მართლმა გუნდმა თავის ერთგვარ დამსახურებადაც აღიქვა ის, რომ თქვათ ეს მიტინგი შედგა, ჩატარდა, რომ არავის ხელი არ შეუშლია იგივე პოლიციას. მე გეტყვით რეალურად რა სიტუაცია არის და რა სიტუაცია იყო ამ 19 აპრილის ღონისძიებამდე. პირველი რომ აქ მოვიდა ადამიანები, მოვიდნენ ადამიანები და თვითონაც ძალიან კარგად იციან, მოვიდა გაცილებით მეტი, ვიდრე თუნდაც მე ველოდი, თუნდაც ისინი ელოდნენ, რომ მოვიდოთ და ჩვენს მიერ ორგანიზებულ აქციაზე. აქ ადამიანები ძალით არავის არ მიუყვანია და ვერც ვერავინ მიიყვანდა ძალით. მოდით პირდაპირ თქვათ, რომ ჩვენ არა ვართ ხელისუფლებაში, ჩვენ არა გვაქვს ეს შესაძლებლობა. და ქართველობებს გულისხმობდა თქვენ. ესეც ხო ეხლა სასაცილოა უბრალოდ რა თემაზეც საუბრობთ რა ამ შემთხვევაში. უფრო მეცაც გეტყვით ეხლა, როცა არის საუბარი, რომ თქვათ არ უშლიდნენ ხელს. როგორ არ უშლიდნენ ხელს? სამსახურებში, საჯარო სექტორში ყველგან ეუბნეოდნენ, რომ დაცვის სამსახური აკონტროლებს ვინ გავა და რომელ საათზე გავა სამსახურიდან. მოსავლიას ახალდაგაზნობის სასახლე, რომელიც იქვე არის რუსთაველზე, იქ მაგათად გამოკრული იყო ერთ-ერთი ასეთი წარწერა, რომ თურმე პარასკევს დიდი შაბათობა აქვს და გვიანობამდე უნდა დაასუფთავოს ყველა თანამშრომელმა აბსოლუტურად შენობა. იგივე ვთქვათ სამაშტო ტაქსების ძღოლები, რომ არ დაედოთ გარეფორმებიათ ხელშეკრულება ჩვენთან, რომ ხალხის ჩამოყვანა არ მომხდარიყო. ხო, თუმცა ანალოგი ბრალდებას უყალებდნენ მასობრივად. ბატონო, მაგრამ მე კიდე ერთხელ ვამბობ რა. მე მარტივ რაღაცას ვამბობ, როცა არის საუბარი, რომ ვთქვათ არავინ არ გაუშვიათ სამ ათასობით ადამიანი და სასამართლოებშია ეს საქმე შეტანილი, მათ ჩამოაყალიბეს სხვა შორის არასამთავრობო ორგანიზაციაც, მუხრან ბურჭულაძე არის, რომელიც სხვა შორის იუსტიციის სამინისტრომ გააგდეს სამსახურიდან. ეს ადამიანი არის ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი, შრომის ომბუდსმენია, რომელმაც დაიწყეს ესეთი ასე ვთქვათ ღონისძიება, მოძრაობა რა დავაშავე. ხო, მართლა რა დააშავა იმ ათასობით ადამიანმა? დღეს ჩვენს მიტინგზე იყო გამოსული ზუგდიდის თვითმმართველობიდან გამოგდებული ადამიანი სამსახურიდან, რომელმაც სასამართლო წესით თავი აღიდგინა, იმიტომ რომ აბსოლუტურად უკანონოდ გამოუშვეს სამსახურიდან პოლიტიკური ინტერესებზე. ეს ძალიან ბევრი ადამიანია ასეთი. არ შემიძლია რომ არ შეგახსენოთ, თუნდაც ბოლო ფაქტი, იმიტომ რომ სულ იგივე ბრალდებები ისმოდა, ხო, მაიამი მინოშვილი ყველაზე მარტივი რაც მახსენდება არჩევნების წინ, რომელზეც თუ ითქვა რომ პოლიტიკური ნიშნით მოხდა მისი გათავისუფლება. ხო, არ ვიცი ხა მე მაიამი მინოშვილის. არ ვიცი, მოდით ესე ვთქვათ რა, ესე ვთქვათ რა, ხა მაიამი მინოშვილის შემთხვევაში შეიძლება დაუშვათ, ნამდვილად არ ვიცი კონკრეტულად ეს საკითხი. მე არ ვამბობ რომ ესეთ შეცდომები არის
იყო დაშვებული, მაგრამ ესე მასიურად როგორც დღეს თავისუფლდება სამსახურიდან ხალხი, ადრე ნამდვილად არ გათავისუფლებულა. 5000-მდე ადამიანია უკვე სამსახურიდან განთავისუფლებული და ძალიან ბევრი მათგანი დღეს იყო ამ აქციაზე მოსული, ერთ-ერთი მიზნით. Და მე პირადად ყველას დაუდგები გვერდში იმისთვის, რომ ეს ხალხი უკან სამსახურში დაბრუნდეს, აუცილებლად დაბრუნდეს. Თუ ჩვენ ადრე ერთეულ ფაქტებზე ვსაუბრობდით და ძალიან სამწუხაროა, თუ ესეთი გადაცდომები ხდებოდა. Დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ათასობით ოჯახზე და ათასობით ადამიანზე. Ადგილობრივ თვითმმართველობებში, სამინისტროებში, ვისაც ათავისუფლებენ სამსახურიდან. Და მე კიდე ერთი რამე მინდა ვთქვა, პოლიციის მოქმედებასთან დაკავშირებით დღევანდელ დღეს. Ჩვენ მქონდა ძალიან მშვიდობიანი აქცია. Ჩვენ გამოსვლებშიც კი ვერ ნახავდით ვერცერთ აგრესიულ მოწოდებას. აი ეს არის თანამედროვეობა და ეს არის ახალი პოლიტიკური სისტემა, რომელიც ჩვენ უნდა შევქმნათ საქართველოში. Არ შეიძლება მიტინგი, არ შეიძლება მანიფესტაცია იყოს აგრესიაზე ორიენტირებული და ხალხს მოუწოდებდე აგრესიისკენ. აი ეს შევქმნით დღევანდელ დღეს ჩვენ და არათუ პოლიციას ასე ვთქვათ იცავდა უსაფრთხოებას, დასაცავი არისო უსაფრთხოება საერთოდ, იმიტომ რომ ძალიან კარგად თვითორგანიზებული ადამიანები მოდიოდნენ. მაგრამ ხელიც არ შეუშლია ხალხმა და მიტინგზე არავის არ შეუშლია, რა თქმა უნდა, ხელ ვინ შეუშლი და ამდენ ადამიანს ახლა ხელს რომ მისულიყვნენ და არ მოესმინათან სიტყვაზე თქვათ გამოსვლელებისთვის საშუალება არ მიეცათ გამოსულიყვნენ ამ აქციაზე. Და ამიტომ იყო რომ ძალიან მშვიდობიანად ჩვენი აქცია დაიშალა და ჩვენ გვაქვს კონკრეტული სამოქმედო გეგმა, რასაც მიუმართათ აუცილებლად. Მე უბრალოდ მინდა ხელისუფლებას ვთხოვო, ზურასაც ვთხოვო, უმრავლესობას ვთხოვო და ყველას ვთხოვო აბსოლუტურად. Ხალხო, არ გვინდა ეს საუბარი რომ არაფერი არ იყო დღეს და თქვათ ძალით მიიყვანეს ხალხი რეალობას, თვალი გაუსოროთ და დაიწყოთ ახალი ტიპის თანამშრომლობა. Აი, როდესაც ახალი ტიპის თანამშრომლობაზე საუბრობ. Აი, როცა იყო საუბარი ჯანდაცვის რეფორმაზე იყო საუბარი. Გავიდეს ბატონი ზურა და შეხვდეს ქუჩაში ადამიანებს ხუთლარიანი დაზღვევა, რომელსაც ჩვენ სანამ შემოიღებდნენ, მანამდე ვეუბნეოდით, რომ ეს არის ფარსი და ტყუილი, მეტი არაფერი. ბინტით გადახვევაც კი არ შედის ამ დაზღვევაში. Ეს არის ტყუილი. ხო, ეხლა აღარ არის ბატონი ზურა, ამიტომ ეს დებატების თემაა. ასეთი საკითხები ვაქციოთ, როდესაც ორივე მხარე სტუდიაში იქნება. უნდა ვიმსჯელოთ სიღრმისეულად და უნდა ვისაუბროთ, რომ ხალხს კი არ მოვატყუოთ და რაღაცა ტყუილი დაპირებები კი არ გავაკეთოთ. პირიქით, რეალური რაც არის, ის გავაკეთოთ. უფრო მეცაც გეტყვით იგივე დაზღვევაზე, პენსიონერი რომელსაც ეკუთვნოდათ 15 ლარიანი დაზღვევა, რომელსაც თავის დროზე ჩვენ შემოვიღეთ, დღეს თუ მივიდა, თუ დააგვიანა ამ ასე ვთქვათ სადაზღვევო პოლისის აღება და დღეს მივა, აღარ აძლევენ ამ დაზღვევას და 5 ლარიანი დაზღვევა უნდა აიღოს. ბევრია ესეთი დაზღვევის თემაზე, მოდით სხვა დროს და სხვა დროსაც მარტო იქნება მე ერთი კითხვა მინდა კიდე დავსვათ და მე მოგცემ საშუალებას რომ შეაჯამოთ, იმდენ როდესაც აი ამ ახალი ტიპის იმაზე საუბრობთ, როდესაც საბიუჯეტო რაღაც პროგრამებზეა საუბარი, მართლა გუნდმა ბოლო დღეებშიც ვთქვათ ახალი დოკუმენტაცია წარადგინა პარლამენტში, ეს უმცირესობას ეხებოდა და ძალიან მინდა უცებ პრეზიდენტის დაცვის მიერ გაწეულ ხარჯებზე, სადაც აქედან საკმაოდ სოლიდური თანხა იყო გახარჯული, თქვა ბოლო დროს იგივე დუბაიში თქვენი კოლეგები ყო არ მახსოვს თქვენი გვარი იყო თუ არა იქ წევრების ვიზიტისთვის, ასევე საუბარი იყო რაღაც კონკრეტულ საჩუქარზე თქვენი კოლეგის მარტ უმცირესობის წევრს გულისხმობ. Ანუ შეუქმნა თუ არა უხერხულობა ამ ფაქტმა უმცირესობას? Ან ესეთი ფაქტები უქმნის უხერხულობას, თქვა მე როდესაც ესეთი ხმამაღალ განცხადებებს აკეთებთ, სწორედ ამაზე საუბრობს მართველი გუნდი. Ანუ მოდით ესე ვთქვა რა, პირველი და ყველაზე დიდი პრობლემა რა ჩვენ გვაქვს ამ შემთხვევაში, ჩვენ რაღაც მიეჩვია უმრავლესობა და საერთოდ იშეული ვარ საქართველოში, რომ რაღაც ფაქტებს ტკიცებულებების გარეშე უძებ წამოვიძახებთ ხოლმე, ვიტყვით ხოლმე. Ანუ არ იყო კონკრეტული დოკუმენტები თქვენი კონკრეტული ზირინეიმერის შემო. Მე ჩემი ინფორმაციით ეს არის აბსოლუტური ტყუილი. ჩემი ინფორმაციით ჩვენი პარლამენტის უმცირესობის წევრს არ მიუღია საჩუქრად რაღაცა, რაზეც იყო საუბარი. ეს არის ტყუილი. აი მაგალითად გოგა ხაჩიძეზე იყო იქ საუბარი, რომ რამოდენიმე დღე სახელმწიფოს ხარჯზე გაჩერდა დუბაიში. დღეს მაჩვენებდა თქვა სხვათაშორის პასპორტში სტამპებს, როცა ერთი დღე სოციალურ ქსელშიც დადო, შესულია ორში, გამოსულია სამში, თუ როგორღაც არის, აღარ მახსოვს რა ზუსტად რა, არანაირი რამოდენიმე დღე ის დუბაიში არ დაჩენილა იმისთვის, რომ სახელმწიფოს ხარჯზე არ უძლებდა. შესაძლებელია ეს დოკუმენტაცია თქვა მართლა ოღონდ მთავარი ნინო ამ შემთხვევაში არის რომ რეალურად შევისწავლოთ და ნუ გვინდა ჩვენი პრობლემების ჩვენი ასე ვთქვათ ქმედუნარობის გადაფარვა რაღაცა აბსურდული თემებით. ამას ნუ შევეცდებით, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს ისევ ხელისუფლებას მოუტანს პრობლემას. ხელისუფლებამ თუ რა თქმა უნდა თუ ხელისუფლებამ გამოიკვლიონ ეს ვთქვათ აი ეს მიმართ. შეუძლიათ ყველაფერი გამოიკვლიონ, ყველა საბუთები მათ ხელშია, კი ბატონო, შეუძლიათ გამოიკვლიონ. ოღონდ უნდა იყოს რეალური დასკვნები ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ხო? მაგრამ მე რაც რა მინდა ვთქვა, ამასთან ერთად იკვლიონ ეს ყველაფერი. ამას ცალკე უწყებები და ცალკე სამსახურები მუშაობენ. მაგრამ დროა დაიწყონ საქმის კეთება.
აუცილებელია რომ საქმის კეთება დაიწყონ. ის რომ ეხა ფინანსთან მინისტრი გამოვიდა და გვეუბნება რომ რა ქვია ბიუჯეტი შესრულდა თურმე და გადაჭარბები შესრულდა ბიუჯეტი და რეალურად 80 მილიონი დააკლდა ბიუჯეტს ყველა ბიზნესმენმა იცის რომ საგადასახადო ყველას ურეკავდა რომ წინასწარ გადასახადები შეეტანათ ბიუჯეტში რომ რამენაირად რაღაც პარამეტრზე მაინც გასულიყო ბიუჯეტი. ეს პრობლემა არ არის. Ერო ჩვენ ამას ვეუბნებით. ამაზე ვიმსჯელოთ. შენ შენი გამოძიება ჩაატარე, გამოიძიე, მიიტანე სასამართლოში თუ ფიქრობ რომ უკანონო იყო, კანონდარღვევა იყო, მიეცი პასუხისგებაში ეს ადამიანი, მაგრამ მე როცა გეუბნები და როცა ჩვენ საუბრობთ ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე, სამუშაო ადგილების შექმნაზე, არარელევანტური არგუმენტია აბსოლუტურად. Ფიქრობთ რომ არც ერთი პოზიტიური ნაბიჯი არ გადადგმულა, ვთქვათ იმ ტრიგერ ზურაბაბაშს ამბობდა, რომ ვთქვათ 6 თვეა გასული, არის მოკლე დრო. ნინო, პრობლემა სხვა რამეშია. ნახე, მე მესმის რომ შეიძლება ეხა ორი ნაბიჯი ვერ გადაიგდგა 6 თვის მანძილზე. რა მე სამწუხაროდ ერთი ნაბიჯი არ მახსენდება პოზიტიური, მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა რაც არის. ჩვენ ვერ ხედავთ ხედვას ახალი ხელისუფლების თუ როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა. ეს არის პრობლემა. ხვალდაზეგ რას უნდა ველოდოთ? როგორ უნდა შევქმნათ ეს სამუშაო ადგილები? როგორ უნდა მოვაგვაროთ პრობლემები, რომელიც პროგრამას და ხედვას ეთხოვთ უფრო მთავრობას? უფრო მეტსაც გეთქვით, ხომ? მთავრობის წარმომადგენლები, მათ შორის პრემიერ-მინისტრი ხშირად ამბობს, რომ მან არიცის საერთოდ ინვესტორებმა სად უნდა ჩანდონ თანხა საქართველოში. ხო, აი ამ ეს გვესმის და აი ეს არის ახალი ეროვნული მოძრაობა ზუსტად, რომ ჩვენ აი ეს ხედვა ჩამოვაყალიბოთ. ეს იყო პრესკონფერენციაზე, რომელიც მას ჰქონდა ჩვენ როგორ წინა პრესკონფერენცია, ბოლოს წინა პრესკონფერენცია, მათ შორის სხვაებიც, ანუ აი მითხარით თქვენ ბევრი სტუმარი იყო თქვენთან სტუდიაში. მითხარით ეკონომიკაში პრიორიტეტი, რომელსაც თქვენ გეუბნებათ, აი პრიორიტეტული მიმართულებები, რასაც თქვენ გეუბნებათ ხოლმე. სამწუხაროდ ეკონომიკაში აქ დებატები ჩვენ გამართემ და პოლიტიკურად ცხელი არ ჩემ. ნინო, პრობლემა ეგ არის. რეალური პრობლემა რაც არის, რეალური პრობლემა ქვეყნის განვითარებისთვის. იმაზე არ მსჯელობთ და მსჯელობთ რაღაცა, ასე ვთქვათ, ზედაპირულ საკითხებზე, რომელიც საბოლოო ჯამში არის უბრალოდ კამათის თემა. Убралот ერთმანეთის, ასე ვთქვათ, რაღაცა საუბარი იყო რომ სამართლიანობის აღდგენა არის ერთ-ერთი დაკვეთება საზოგადოებისა, სასაც სამართლიანობა, მაგრამ უკაცრავად ხა 5000-მდე ადამიანის გაშვება სამსახურიდან სამართლიანობა არ არის. ის რომ ღითი დღე უფრო და უფრო მეტი ადამიანი უმუშევარჩება, ეს უსამართლობაა და სამართლიანობა არ არის. ის რომ ქვეყანას არ აქვს სწორი საგარეო პოლიტიკა, ეს არის უსამართლობას და ეს არის სახელმწიფო დანაშაულის და ყველაფერი აქვს. პარტიული ნიშნის იყო თქვათ მართველი გუნდის არგუმენტებს უშველია პარტიული ნიშნით იყო დანიშნული ისინი სულაცხადებენ სწორედ და ეს თუ იყო თქვა სწორი როდესაც ადამიანები გათავისუფლეს ისინი ამბობენ რომ ესენი იყვნენ პარტიული ნიშნით შერჩეული თანამშრომლები ყველას ეხება ესე შეუძლიათ ამოიღონ ამ ადამიანების შესახებ ინფორმაცია ეხა საგარეჯოდან იყო სხვა შეეს ერთ-ერთ კონფერენციაზე ჩამოსული ქალბატონები იყვნენ რომლებიც წვებოდნენ თავის გამოსვლების შესახებ ხო იურიდიული სამსახურში მუშაობდა ერთ-ერთი ქალბატონი ხემძღვანელი იყო თუ არ ვცდები და წლების მანძილზე ადვოკატათაც მუშაობდა იურისტად მუშაობდა შემდეგ კონკურსში მიიღო მონაწილეობა დაინიშნა მუშაობდა მუნიციპალიტეტში და უცებ გაუშვეს სამსახურიდან. რატო? ვინ მიიღეს იმის ადგილზე? მიიღეს ვიღაცის ნათესავი, მეგობარი, გამოუცდელი ადამიანი, რომელმაც არ იცის საქმის კეთება. ეს არ არის სამართლებრივი. ესა ჩვენი კოლეგა ირმა ნადირაშვილი ყოველკვირეულად აქვეყნებს ხოლმე ნათესაური ნიშნით დანიშნული ადამიანების სიებს. ის რომ მესტიაში გოგა ხაჩიძის Facebook-ზე იდო სხვათა შორის 46 თანამშრომლიდან თუ არ ვცდები 18 დაახლოებით არის მაჟორიტარი დეპუტატის ნათესავი, ახლო ნათესავი, არაშორინა ახლო ნათესავი. ეს რა არის? ეს სამართლიანობაა? თუ ჩვენ სამართლიანობის აღდგენაზე ვსაუბრობთ, სამართლიანობა უნდა იყოს დღესვე ყველგან და კიბატონო, რაც აქვს გამოსაძებელი, გამოიძიო, მაგრამ ეს პროცესი რატო გაიწელა, ნინო, მე ძალიან მაინტერესებს. რატო გაიწელა? გამოციების პროცესები რატო გაიწელა ამდენი ხანი? ეს საერთოდ გამოგძოთ ესეთ თემებს, რომ მინდა ბოლოს მაინც დავასრულო, კიდევ სხვა, კიდევ საბოლოო ჩვენი მესეჯი რაც იყო დღეს, ამით მინდა დავასრულო. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა და ჩვენ ჩვენი მხრივ გადავდგით ნაბიჯი, რომ დავიწყოთ საერთო ახალი ეროვნული ნული მოძრაობა, რომელმაც უნდა გაგვაერთიანოს საქმე თითოეული ჩვენგანი. მოდით შევთანხმდეთ რაღაცა პრინციპებზე, გრძელვადიან ხედვაზე ქვეყნის განვითარების და ამ ხედვისთვის თუ როგორ ამიმართულების განვითარება ჯობია, როგორ უნდა ვიმუშაოთ, ამაზე ვიკამათოთ ხოლმე, როგორ უნდა ავაშენოთ ეკონომიკა, როგორ უნდა შევქმნათ თქვა სამუშაო ადგილები და ასე. ამაზე ვიყოთ ფოკუსირებული და დავანებოთ თავი რაღაცა ცრუ ურთიერთ ბრალდებებს, რაღაცა საკითხებს და მე თქვენს გთხოვთ. მოდი წამოციეთ ეკონომიკური თემები უფრო წინ, იმიტომ რომ ხალხს ეს აღელვებს და აინტერესებს.
خالص شو هذا؟ რომელიც რა თქმა უნდა ტრადიციულად თავის დროზე ვერც დღეს დაიწყო, თუმცა რთული და ისეთ საქმიანი კვირის ბოლოს დარწმუნებული ვარ მაყურებელი სიამოვნებით მიუსხვდება. რუსთავი ორის ეთერს განაგრძობს ყურებას და გაერთობა ვანო ჯავახიშვილის შოუსთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურეთ მომავალ შეხვედრამდე.